4 წელი და 6 თვე ვანო მერაბიშვილს და საფრანგეთის სასამართლოს მიერ გათავისუფლებული დავით კეზერაშვილი. გახმაურებული საქმეების გამოძიება და ყოფილი მაღალჩინოსნების სასამართლო პროცესები. სამართლიანობის აღდგენა თუ პოლიტიკური ანგარიშსორება. Რამდენად არგუმენტირებულია ბრალდებები და რამდენად ადეკვატურია გამოტანილი განაჩენები. Რა კითხვის ნიშნები რჩება საზოგადოებაში და რას ნიშნავს თეთრი სახლის ოფიციალურ განცხადებაში აქცენტი კანონის უზენაესობის გამტკიცებაზე. Прокуратура აგრძელებს და გააგრძელებს მუშაობას იმაზე, რომ დღეს თუ არა ხვალ ბატონი იქნება შემოგზანებული ქვეყანაში იმისთვის, რომ პასუხი გასცეს ქართულ საზოგადოებას. ქართული ოცნების მთავარი მიზანი იყო არა საკუთარი დაპირებების შესრულება, არამედ პოლიტიკური ანგარიშსწორება. Occupation, occupation, the Russian imperialist, the Kremlin's უცვლელი პოლიტიკა. Რა ხდებოდა 1921 წელს და რა ხდება საქართველოში საბჭოთა ოკუპაციიდან 93 წლის შემდეგ. Მავთულ ხლართები, რკინის კონსტრუქციები, ორად გაყოფილი სოფლები და ხელოვნური ბარიერები. Რა პასუხი აქვს ქართულ მხარეს თანამედროვე ოკუპაციაზე და საკმარისია თუ არა ხელისუფლების აქტივობები? Მათ მაგალითზე გვეძლევა ჩვენ მხნეობაც და უნარიც იმისა, რომ ჩვენი პატარა ქვეყანა მუდმივად დავიცვათ ძალიან ძლიერი იმპერიების და აგრესორების წინააღმდეგ. Მიხოთ იმის, რომ ჩვენ დღეს ბევრად უფრო მყარავდგივართ როგორც ქვეყანა, როგორც სახელმწიფო ფეხზე, ეს საფრთხები არცად გამქრავოთ. ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა და საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. Რა სირთულეები და საფრთხეებია მოსალოდნელი და შეიძლება თუ არა მსოფლიო თანამეგობრობის მიდგომები უკრაინის მოვლენების შემდეგ? საქართველოს აქვს მართლაც სერიოზული მხარდაჭერა და ჩვენ ველით კიდე უფრო მეტ მხარდაჭერას. Дискуссия, дебатები და განხილვა პოლიტიკოსების, ექსპერტებისა და აუდიტორიის მონაწილეობით პირველ სტუდიაში. საღამოშიდობის დღეს პარასკევია და ზუსტად 22 საათზე პირდაპირ ეთერშია პოლიტიკური ток-შოუ პირველი სტუდია. მე ეკა მიშველაძე ვარ. ტრადიციულად დღეს ჩვენ კვირის მთავარ პოლიტიკურ თემებს აუდიტორიასთან და სტუმრებთან ერთად შევაჯამებთ. გადაცემის პირველ ნაწილში ვისაუბრებთ გახმაურებული საქმეების გამოძიებასა და ყოფილი მაღალჩინოსნების სასამართლო პროცესებზე. ჩემი სტუმრები ამ ბლოკში არიან ზაზა ბიბილაშვილი, იურისტი და კახა კახიშვილი, საარჩევნო და პოლიტიკური ტექნოლოგიების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი. გადაცემის მეორე ბლოკში კი ოკუპაციის კვირეული 1921 წლის ოკუპაციიდან თანამედროვე ოკუპაციამდე პარალელები, საფრთხეები ევროინტეგრაციის გზაზე და როგორი იქნება საერთაშორისო მხარდაჭერა უკრაინის მაგალითის შემდეგ. თუმცა მანამდე, როგორც უკვე გითხარით, ჩემ შეკითხვებს ამ ნაწილში, გაცემს ამ ნაწილში ზაზა ბიბილაშვილი და კახა კახიშვილი უპასუხებენ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩემთან სტუდიაში. და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კვირის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო სწორედ ეს ყოფილი მაღალჩინოსნების სასამართლო პროცესები და ეს გახმაურებული საქმეები და ასევე გამოქვეყნა დღეს სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში, სადაც მოხსენიებულია მერაბიშვილის დაკავება. თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ბატონ ზაზას მინდა ვკითხო, რას მიანიშნებს აი ასეთი ფორმის განცხადება? ალბათ იცით თუ არ და შემიძლია წაგიკითხოთ ციტატა, თუ რა ფორმით არის ამჯერად აქცენტი გაკეთებული ამ თემაზე. თქვენი აზრით, არის ეს საკმარისად ადეკვატური შეფასება იმისა, რაც დღეს ხდება მსგავს საკითხებთან დაკავშირებით? მოგესალმებით ეკა, მე ვესალმები მაყურებელს. ალბათ უნდა ითქვას, რომ დღეს დასავლეთი საკმაოდ უნიკალურ მდგომარეობაში, იმ თვალსაზრისით, რომ მან სრულად ახალ რეალობასთან, მას სრულად ახალ რეალობასთან მოუწია შეხვა უკრაინის შემდგომ, შესაბამისად შეიცვალა ის ფონი, რომლის ფონზეც ყველა ასეთ შეფასება კეთდება. კერძოდ, ამდენი წლის განმავლობაში ჩვენ ყველანი მივისწრაფოდით დასავლეთისკენ, ევროკავშირისკენ, ნატოსკენ და ჩვენი აღქმა და მათი აღქმაც იყო ისეთი, რომ ჩვენ ამას ვეხვეწებით ვიღაცას, რომ აი შეგვიშვით ნატოში, შეგვიშვით ევროკავშირში და მიგებია. ეხლა შეიცვალა პოზიცია. ეხლა შეიცვალა იმას, რომ პირიქით ისინი გვეხვეწებიან. არა, ისინი არ გვეხვეწებიან, მაგრამ ისინი მიხვდნენ, რომ ეს თურმე ორმხრივი პროცესი ყოფილა, რომ თურმე მათაც ჩვენ ჭირდებით, მათაც ჭირდებათ ეს საკუთარი თავისუფლებისთვის, საკუთარი
საკუთარი უსაფრთხოებისთვის, ის რომ რუსული საფრთხე არის აბსოლუტურად რეალური, ეს მათ დაინახეს, ნუ საქართველო მაინც ჩვენ და სამწუხაროდ გეოგრაფიულად და სხვა მხრივ ერთი პატარა ქვეყანაა, მერე უფრო ასე მოშორებულია ევროპა არის, აი შუაგული ევროპა კი არის უკრაინა და ისინი ლაივში უყურებდნენ რა ხდებოდა ევროპაში, სადაც პუტინმა გამოავლინა თავისი სახე და სამწუხაროდ ეს ჯერ დასრულებულა, ძალიან ცუდი პროცესები მიდის ახლა ყირიმში, მაგრამ ჩვენ ბუნებრივია მდგავართ უკრაინელი ხალხის გვერდზე. ახლა რაც შეეხება ამ შეფასებას, ხო, მე მაინტერესებს აი ის ნაწილი, სწორედ სადაც საუბარია პოლიტიკურად მოტივირებული დევნის ბრალდებებზე და სადაც ამაზე მოგახსენებთ, დიახ, აღნიშნულია რომ როგორც ნაციონალური მოძრაობა აცხადებს ასეთი განაცხადი და აი ასეთი ფორმით ჩანაწერი, მე მგონი აქამდე ჯერ არ ყოფილა. მოგახსენებთ, მაგასთან დაკავშირებით სხვადასხვა ეს რამდენიმე დღე არის მე აქტიურად მომიხდა სხვადასხვა დასავლური ქვეყნების დიპლომატებთან ურთიერთობა და ყველანი ამბობენ რომ ჩვენ ახლა იმ მდგომარეობაში ვართ, როდესაც ჩვენ გვინდა ჩვენივე ინტერესებშია და ბუნებრივია საქართველოს ინტერესებშიც არის რომ მოხდეს საქართველოს საჯარო მხარდაჭერა იმ დადებითის და უდავოდ პოზიტიური ელემენტების ხაზგასმა, რომელიც შეინიშნება ქვეყნის ზოგად მიმართულებაში, ხოლო ის უარყოფითი რაც ასევე ყველასათვის ცხადია ამის ხაზგასმა ხდება კულუარულად და მიზეზი ამ ყველაფერს არის ის, რაც მე მოგახსენე თქვენ რომ ბუნებრივია ხა თუ დასავლეთი დაიწყებს საქართველოს მოლდოვას თუნდაც უკრაინის ღია კრიტიკას, მაშინ მას თავისივე მორალური არგუმენტი ეცლება, მაშინ რაღაცა უჭერ ამ ქვეყანას ხარს თუ ის არის დაუშვათ კორუმპირებული. თქვენ აღნიშნეთ რომ კულუარულად ხდება ამის ხაზგასმა და აღნიშნა, ანუ ღია კრიტიკისგან როგორც მივხვდი, ასე ფიქრობთ რომ თავს იკავებენ, თუმცა გაქვთ არა ინფორმაცია იმის შესახებ რომ რეალურად ასეც მოხდა, თუნდაც სწორედ გასულ ვიზიტზე ეხახას დასრულდა პრემიერის ვიზიტი ამერიკის შეერთებულ შტატებში. კი ბატონო, ანუ ჩვენ ისიც ვიხილეთ რომ ძალიან დიპლომატიური ენით სტანდარტული მინიშნებები ხდებოდა კანონის უზენაესობაზე, სტანდარტული მინიშნები ეკეთებოდა იმაზე რომ ჩვენ არ უნდა ვიყუროთ წარსულისკენ, არამედ უნდა გავიხედოთ მომავლისკენ, რა ზუსტად იმას ნიშნავს რომ იმის მაგივრად რომ რაღაც შურიძეების პოლიტიკაზე და ზიზღის პოლიტიკაზე მოხდეს აქცენტების გაკეთება, ქვეყანამ გაერთიანოს ძალისხმევა პოლიტიკურმა კლასმა, პოლიტიკურმა ელიტამ გაერთიანოს ძალისხმევა იმისკენ რომ ქვეყანამ შეძლოს გარღვევის გაკეთება პროდასალური მიმართულებით და აი ეს ყველაფერი ამ კონტექსტში არის ზუსტად შესაძლებელი. გასაგებია. ბატონ კახას აზრით მოვისმინოთ. აი თქვენი აზრით ბატონ კახა, არის ნუ არ არის ეს ისეთი მკვეთრი შეფასება, როგორც ეს კეთდებოდა ხოლმე, თუნდაც ცოტა ხნის წინ საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. როგორ ფიქრობთ, რატომ არის ასე? ანუ შეძლო ხელისუფლებამ გარკვეულწილად კითხვის ნიშნების მოხსნა პოლიტიკურ დევნასთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მოესალმებით დარბაზში მყოფ სტუმრებს, მოესალმებით ტელემაყურებლებს. რაც შეეხება კონკრეტულად ეგრეთ წოდებული სამართლიანობის აღდგენის თემას, რამდენად შეძლო ამ ხელისუფლებამ მოსახლეობის დიდი ნაწილის შეფასებით, საერთოდ ვერ შეძლო და რამოდენიმე ეპიზოდური ბრალი იხილა უბრალოდ პროკურატურის მხრიდან კონკრეტულად ყოფილი მაღალჩინოსნების მიმართ. ახლა დღეს საუბრობდით უკრაინაზე, ბატონმა ზაზამი საუბრა. რა მოხდა უკრაინაში? უკრაინაში უკრაინელმა ხალხმა განაცხადა, რომ აღარ უნდა რომ მისი ქვეყნის ხელმძღვანელი იყოს კორუმპირებული ადამიანი, რომელიც ასევე მოძალადეა, ხო? და როგორც კი დაიკავა საპრეზიდენტო სასახლე და რადა, იმავე დღეს შეუწყვიტა უფლებამოსილება უკრაინის პრეზიდენტს, იმავე დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღძრა სისხლის სამართლის საქმე პასუხისგებაში მისცა ბრალდებული სახით ყოფილი პრეზიდენტი იანუკოვიჩი და გამოაცხადა მასზე ძებნა. ახლა მზადდება დოკუმენტაცია საერთაშორისო ძებნის გამოცხადების თაობაზე. ერთ დღეში განთავისუფლდნენ ყველა უწყების პირველი პირები. პროკურატურის ხელმძღვანელი მოადგილეებთან, დეპარტამენტის ხელმძღვანელებთან. საით მიყავთ? მე მყავს პარალელს ვავლებ. პარალელს ვავლებ. თუმცა მაინტერესებს რა. აი გამოდი ნაცნობრობა აცხადებს რომ ეს არის რეალური. კი, ანალოგი არის რა, რომ ერთ დღეში ფაქტობრივად შეცვალეს ყველა აბსოლუტური მათ შორის მოსამართლეები, ხო? ამიტომ რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს ხუთ წევრს, ვისაც ვინც იყო დამნიშნული სუბიექტი, ხუთმა რადამ ხუთ წევრს შეუწყვიტა უფლებამოსილება, იმიტომ რომ ეს მოსამართლეები იყვნენ ის მოსამართლეები იმ განცხადებებით, რაც პოლიტიკოსები აცხადებენ, უკრაინის პოლიტიკოსები იყვნენ კორუმპირებული მოსამართლეები და ამავდროულად ის მოსამართლე, რომელიც ასრულებენ პოლიტიკურ დაკვეთებს,
და 13-ის მიმართ არის რეკომენდაცია გაცემული უმაღლესი რადის მიერ, რომ ამ მოსამართლეებსაც შეუწყვიტონ უფლებამოსილება დამნიშნულებას სუბიექტებმა. კი, გასაგებია. რა მოხდა ჩვენ? ამაზე რაც ვაცხადებთ, რომ ეს არის დემოკრატიული პროცესი, უკრაინელმა ხალხმა აიღო ძალაუფლება ხელში, თუ არის განაცხადა იმ ადამიანებზე, რომლებიც წლების განმავლობაში ძალადობით ახორციელებდნენ გადაწყვეტილებს მიიღებას. ანუ რას ამბობთ, რომ ახლა ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან რა ხდება? ჩვენთან არა ხდებოდეს. ეხ ჩვენთან რა ხდება? ის რომ ყოფილი მაღალჩინოსნები არიან თუნდაც დაკავებული, ეს არ არის თქვენთვის. ეს რა შეასახმე? ჩემთვის მაგალითად ის რომ 26 მაისს საქმესთან დაკავშირებით მხოლოდ ვან ომერობიშვილის პასუხისმგებლობის საკითხი დაისვა. ჩემი აზრით ეს არის არასწორი, იმიტომ რომ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, ვან ომერობიშვილი ვერ გადაწყვეტდა თუმდაც ინფორმით მიტინგის დარბევას, რა ფორმითაც განხორციელდა 26 მაისის მიტინგის დარბევა, რომ არ ყოფილიყო ქვეყნის პოლიტიკური ხელმძღვანელობის ერთიანი პოზიცია ამ საკითხთან დაკავშირებით. მე არ მჯერა მაგალითად, რომ მეგის ფარგა ქარდავას ბრალი იყო ის, რომ 27000-ზე მეტი ჩანაწერი ინახებოდა პირადი ცხოვრების ამსახველი, როგორც ფარული თვალთვალის, ისე მიყურადების. მე ამ ჯერ მაგალითად, რომ დავასრულე, თქვენ გაზა ბიბლიოშვილს არაწყვეტინებდით. მე მაგალითად ყოველ სიტყვაზე არ, იმიტომ უბრალოდ მინდა რომ ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ ჩემ კითხვაზე მინდა ბატონო კახა პასუხი მივიღო. ის რომ ამჯერად ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიში ცოტა უფრო ნაკლებად კრიტიკულად არის ეს მოხსენებული. ნაკლებად კრიტიკული, იმიტომ რომ ნაკლებად იმ პროპორციებიდან გამომდინარე, რა პროპორციებით შეეძლო რეალურად და უნდა გაეკეთებინა სამართალდამცავ ორგანოებს შეფასება იმ დანაშაულებზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა წლების განმავლობაში, არ გაკეთებულა. აქედან გამომდინარე, ჩვენ თვითონ გვეუბნებოდნენ ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელები, რომ დასავლეთი ვერ გაგვიგებს, რომ კონკრეტული საქმეს გამოძიება დაიწყოთ. დასავლეთი ვერ გაგვიგებს, ხო და დასავლეთმა ის გაიგო, რომ რამოდენიმე ადამიანი ეპიზოდურ პასუხისგებაში უნდა იყო მყოფილიყო მიცემული. რითი არიან ადამიანები ხო თქვენ ნახეთ, რომ ბაჩო ახალა ეს მიმართ რამოდენიმე საქმე დასრულდა გამამართლებელი განაჩენით. ვანუმერები, მე ესე შტაბიჭირო მექნება, რომ უბრალოდ იმისთვის, რომ სანახაობა იყოს რაღაცა, რამოდენიმე ადამიანი გაიწირა და დანარჩენების მიმართ საუბარია, რომ ესენი საერთოდ არაფრის შუაში არ არიან. ამავე იძახდა მიშა სააკაშვილი ამ სტუდიაში, რომ მე რა ვიცი ვინ იწერდა, ალბათ მეგის ქარდავა. ახალაია საერთოდ არ ვიცნობ. ბოლოს იძახდა, რომ საერთოდ არავის არ იცნობს და ნამდვილად თქვენ გჯერავთ ეხლა, რომ ციხის უფროსის დონეზე წდებოდა საჯელახსულების სისტემაში იმ ჯოჯოხეთური პირობების შექმნა, რომელიც იყო შექმნილი. თქვენ გჯერავთ ნამდვილად, რომ მეგის ქარდავა ახორციელებდა 29000 კადრის ჯერ გადაღებას და შემდგომში ამ კადრების მეშვეობით ციფრი იზრდება 24-27, ახლა 29. ნუ 30 მე დაახლოებით საუბრობ ბატონზე. დაახლოებით თქვენ თვითონ 27-დან 29-მდე არის დიდი სხვაობა, ჩვენთვის დიდი სხვაობა არ არის, 1000-ია საუბარი. არა, საუბარი იყო რომ სხვაში საუბარი იყო რომ 100-ზე ნაკლები იყო პირადი ცხოვრების ამსახველი, ეს საუბარი. დანარჩენი რა იყო? ოპერატიული მასალა იყო? მე ვსაუბრობ თორშტები, ეს იყო ლაშატოგუში ამ კომისიის წევრი. მე ამ კომისიის წევრი გახლავთ ბატონო. და საუბარი იყო აი ესეთი ინფორმაცია იყო 100-ზე ნაკლები და დანარჩენი რამოდენიმე 1000 იყო ოპერატიული მასალა. აქვს ამას გადაწყვეტი ციფრებს რა მნიშვნელობა? არა, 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 100-დან 1000-ამდე. არანაირი თქვენ ახლა მოსახლეობა შეკოთ შეცდომაში, იმიტომ რომ მე ვიყავი ამ კომისიის წევრი. რომელ მასალაზეა ეს საუბარი? 100 მასალა კი არა, ძალიან ბევრი ფაილი იყო, 100-ზე მეტი ფაილი იყო, რომელიც დამონტაჟებული იყო კამერების ასტუმროებში, სადაც ადამიანებს უგეღებდნენ პირველ ღამეს და ეს შემდგომში ახდენდნენ დაშანტაჟებას, სადაც ადამიანს უგებდნენ საწოლში საკუთარ მეუღლესთან როგორ აქვს სქესობრივი კავშირი. აი ეს იყო დიახ 100. დანარჩენი რა იყო, იცით? პარტიულ ოფისებში ადამიანები როდესაც გამოდიოდნენ, თათბირებს მართავდნენ პარტიულ ჟურნალისტებს, ერთმანეთს რო ხვდებოდნენ, რაღაცნაირად ლაპარაკობდნენ. 27000 პირადი ცხოვრების ამსახველი. უკანონო, უკანონო თვალთვალი და მიყურადება ვაქვს. კი ბატონო, მაგაზე ვთქვა ხო, უკანონო მიყურადებას არ შეეხება. დღეს გაიზარდა უკანონო მოსმენების რიცხვი, ამაზე ისაუბრა ჯეოსელმა და ეგ შეაგზავნეს პროკურატურა. კი ბატონო, მე ჩვენ აგონია ახლა ჩავსვა. თუ დღეს თქვენ ფიქრობთ გაიზარდა უკანონო, თქვენ რას ფიქრობთ ახლა, რომ თუ დღეს მე მექნება იმის ფაქტი რომ მისმენენ უკანონოდ მე ამას მივესალმები, ძალიან ცდები გაქვთ, მაგრამ ძალიან ცდები ფაქტები იყო ის რომ გადაღებული მასალა იყო, როგორ არის პროცესებს დაუბრუნდეთ ბატონ ზაზა? აი მოდივად ახლა მაშინ მეც ჩავეჭრები ხო? კი ბატონო, გიჩერდი და ახლა აბსოლუტურად ფლიან დროს დავარქვი. კი ბატონო, ზუსტად იმდენი საუბრობთ. არა, მე არ ვეჭრებოდი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრამში არ ვეთახმები. აი ამ ხმაურიან დაკავებებთან და სასამართლო პროცესებთან დაკავშირებით ბატონ ზაზა, ნუ მუდმივად არის ერთი და იგივე შეფასებები. ნაციონალური მოძრაობა ამას აფასებს პოლიტიკურ დევნად, ქართული ოცნების მხრიდან ეს არის შეფასებული როგორც ერთგვარად სამართლიანობის აღდგენის პროცესი. როგორ უნდა მოხდეს, როგორ ფიქრობთ, აი ამ პოლიტიკური დევნის გამორიცხვა და ამ კითხვის ნიშნების მოხსნა?
სხვადასხვა ერთ-ერთი გახმაურებული საქმე იყო ზუსტად კეზერაშვილის საქმე, რომელიც საფრანგეთშია. მე როდესაც თქვენ დაგხვდით დღეს მოსვლაზე, ისიც თქვი რომ დეტალები არ გამაჩნია, მაგრამ ამ დეტალებს ვიღებ ხოლმე იმჯერ იმდენად და იმ დოზით, რა დოზითაც იღებ საზოგადოების ნებისმიერი წევრი. Და შესაბამისად, როგორც აღმოჩნდა კეზერაშვილის შემთხვევაში, ვიმეორებ საქმის არსებითი მასალების ცოდნის გარეშე, იქ არამხოლოდ სასამართლომ თქვა უარი ექსტრადიციაზე, ვინაიდან ეს იყო პოლიტიკური საქმე, არამედ პროკურატურამ, რომელიც ვალდებული იყო რომ ექსტრადიციისთვის ხალი დაეჭირა, თქვა რომ ეს იმდენად პოლიტიზებული საქმეა, რომ ჩვენ მხარს არ უჭერთ ამ ადამიანის ექსტრადირებას. საუბარი არის შეეხება კეზერაშვილს. ეს რა შეეხება კეზერაშვილს? ეხლა რა შეეხება ვანო მერაბიშვილს? ვანო მერაბიშვილის პირველი ის გამოც მას მიენიჭა ის მას მიესაჯა სასჯელი იყო თუ არ ვშდები ამ დასაქმების პროგრამის არასათანადოდ გამოყენება, კერძოდ მან რაღაც სახელმწიფო სახსრები გამოიყენა იმისთვის, რომ დაესაქმებინა მისი მხარდამჭერები. ძალიან დიდი კურიოზი იყო, რომ ამ ბრალდების ამ განაჩენიდან ორ თუ სამ დღეში ჯერ კალაძემ, უბრალოდ ჯერ ღარიბაშვილმა და შემდეგ კალაძემ მიმართეს თავიან მხარდამჭერებს როგორც პარტიის ლიდერებმა და თქვენს რომ ჩვენ იმ ნიჰილიზმს, რომელიც თქვენში არის, ვინაიდან თქვენ ვერ დასაქმდით, გადავწყვეთ ადგილობრივი არჩევნების შემდეგ. ანუ არის თუ არა ეს სათანადო საფუძველი და საკმარისი საფუძველი იმისა, რომ ვივარაუდოთ, რომ ერთ შემთხვევაში ამ ქმედებისთვის ადამიანს ანიჭებენ უჯიან 5 წელიწად ციხეს, 10 უბრალოდ და მეორე 5-მდე მცირდება უბრალოდ ეს ამნისტიის გამო და მეორე შემთხვევაში, ესე იგი, დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენელი, უმაღლესი წარმომადგენლები აცხადებენ ზუსტად იგივეს, რომ ჩვენ დანაშაულის არსებობას აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ გამორიცხავთ ბატონ ზაზა, თქვენთვის არის კითხვა არის, რომ არის თუ არა ეს ესე იგი ჩვენ წარმომადგენელი თუ სასამართლო საუბრობაზე საუბრობს, დასაქმებაზე კი არა საუბრობ, გაფლანგვაზე საუბრობ. გაფლანგვა მოხდა სახელმწიფო ბიუჯეტის სახსრების, იმიტომ რომ პარტიული მიზნებისთვის ადამიანები დაასაქმეს, ისინი აწარმოებდნენ პარტიულ საქმიანობას, მაგრამ ამასობაში ხელფას იღებდნენ ბიუჯეტიდან. ის რომ შედარება ახლა თუმდაც ისე მე გეთახმებით რომ არასწორი იყო რომ ახლა დაგასაქმებთ არჩევნების მერე ეს არასწორი იყო, მაგრამ ეს შედარება რასაც თქვენ ახლა ორ ფაქტს ადარებთ, ეს სამართლებრივად აბსოლუტურად სხვა და სხვა რაღაცაა. მაგრამ ასევე შეიძლება განაშაულოს ეს ღია არის რომ ადამიანს მოუწოდებს როგორც შენს თანხების გაფლანგვა, აქ საუბარია იმაზე რომ თქვა რომ დაგასაქმებთ არჩევნების მერე. არა კი ბატონო, მაგრამ მან მიმართა ადამიანებს როგორც პარტიის ლიდერმა და თქვა რომ მე როგორც პრემიერმინისტრი არჩევნების მერე დაგასაქმებთ, ანუ მან ცალსახად აურია თავისი პარტიული თანამდებობა. შრებით იყო ასევე 26 მაისის. კი ბატონო, ეხლა 26 მაისსაც შეეხება, 26 მაისთან დაკავშირებით უბრალოდ მე მინდა გავაკეთო ისე ცოტა ფონს შევხედოთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, ხო? ფონი როგორი არის? სამწუხაროდ ქართული ოცნების ხელისუფლება ქართულ ისტორიულ მეინსტრიმშია ამხრივ, ანუ ჩვენ რაც ქონდა მანამდე, არ იყო ტიპიური ქართული სახელმწიფო. რატო? ეხლა რო შევხედოთ ჩვენ ქართულ ისტორიას და აუდიტორიასაც მინდა ვკითხო, ასეთი არ ვიცი, ჩართვის საშუალება თუ ექნებათ მათ, ნუ ჩვენ თითქმის 3000 წლოვანი სახელმწიფოს ისტორია გვაქვს, სახელმწიფოებრიობის. რამდენი წლის განმავლობაში ამ 3000 წლიდან რამდენი წლის განმავლობაში ქონია ჩვენ სახელმწიფოს დამოუკიდებელი ეფექტური სახელმწიფოს გამოცდილება, რომ ჩვენ ქართველები ჩვენ თავს ვმართავთ დამოუკიდებლად, ეფექტურად და ასე შემდეგ. ეს ძალიან ცოტა ხნის განმავლობაში ხდებოდა, შეიძლება. ეს რიტორიკული შეკითხვა ბატონო. არ რიტორიკული აბსოლუტურად არ არის, ეს არის კითხვა, როდესაც ესე იგი ადამიანები ახორციელებდნენ საკუთარი სახელმწიფოს შექმნას და დაცვას, ის ადამიანები, ვინც ეს სახელმწიფო შექმნეს, დღეს არიან განსაზღვრის კამზე და რაც თავარია. თქვენ მიგაშინათ რომ არაადეკვატური იყო ეს განაჩენი. 26 მაისთან ერთი კონკრეტული მაგალითი, ანუ 26 მაისი გამოდენიმე ადამიანი დაიღუპა, ერთი იყო პოლიციელი, სამწუხაროდ დანარჩენი 2 თუ 3 იყო მომიტინგე. პოლიციის ბრალდება ის განაჩენი რომელიც დადგა მათ შორის პოლიციელის მკვლელის ჩვენებების საფუძველზე. ანუ ამით სახელმწიფო რამესეც აგზავნის როგორც შიგნით ასევე გარეთ. ანუ თქვენ შეგიძლიათ გამოხვიდეთ ღიად, დაუპირისპირდეთ სახელმწიფოს, დაუპირისპირდეთ სახელმწიფო სიმბოლიკას, დაუპირისპირდეთ ხელისუფლებას და თქვათ რომ მე ხელისუფლებას უკანონოდ არ ჩავატარებინებ აღლუმს, განაცხადოთ რომ მე დიახაც ვაპირებ რომ პროვოკაცია მოვაწყო და თუ გრუს სპეცრაზმი შემოვა, ეს იქნება ჩემთვის ძალიან კარგი. ამ პროცესში მოხდება ის, რომ პოლიციელი მოკვდება თავისი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას და ამ ყველაფრის უკან მდგარი პიროვნება იძლევა ჩვენებას, რომლის საფუძველზეც თქვენ აკავებთ პოლიციას და პოლიციის შეფს, რომელიც სახელმწიფოს იცავდა და გვიცავდა მე თქვენ და ყველა აკვოს. კარგით, მოდით კახას. ეს არის, ანუ ეს არის ფუნდამენტურად რაღაც ძირმომპალი, ასე ვთქვათ, ფილოსოფია, რომელიც შეუძლებელია, რომ
რომელსაც შეუძლებელია გაიმარჯვოს. რომელსაც თქვენი აზრით სამართლიანობასთან არანაირი კავშირი არ აქვს. არანაირი კავშირი არ აქვს. კახა, როგორ ფიქრობთ? აი, როცა საუბრობთ თქვენ სამართლიანობის აღდგენაზე და სწორედ საუბრობდით პირველი კითხვის შემდეგაც. მოხდა რამდენიმე ხელისუფლების რამდენიმე მაღალჩინოსნის დაკავება. თუმცა აი ამან რამდენად შექმნა. არა, 26-ს დაუბრუნდეთ იმით. დაუბრუნდებით, აუცილებლად. რამდენად შექმნა ამან ყველაფერმა ეს სამართლიანობის აღდგენის განცდა და რამდენად ადეკვატური იყო თუნდაც აი ეს დამდგარი განაჩენები უკვე რაც არის აი ამ პერიოდში თქვენი აზრით. საერთოდ ძალიან ბოროტი ადამიანი უნდა იყო რომ გიყაროდეს ვიღაცის ან დაკავება ან ციხეში ყოფნა მე არ ვიცი როგორი ადამიანი უნდა იყო რომ ქრიამოვნებდეს რომ ადამიანი დაიჭირონ და მე ციხეში ამყო მაგრამ მეორეა რომ თუ დღეს ჩვენ დავამკვიდრებთ ქვეყანაში იმ რეგულაციებს რომ თანამდებობაზე რო ხარ ნებისმიერ რაღაც შეგიძლია გააკეთო რაც უფრო მაღალ თანამდებობაზე ხარ უფრო მეტი გეპატიება ეს იქნება ძალიან ცუდი, იმიტომ რომ 20 წელია ზუსტად აი ეს სისტემა გვჭამს ჩვენ, რომ თანამდებობის პირებს მიაჩნიათ, რომ ჭეშმარიტების ბოლო ინსტანცია არიან. ეს იყო უკვე გარცული ეტაპია და სამწუხაროდ დღესაც ამის ნიშნები არსებობს. და ჩვენ მოქალაქეები ყველაფერზე ვაგებთ პასუხს. თუმცა სამართლის პრინციპი რა არის? სამართლის პრინციპი არის, რომ რაც უფრო მეტი უფლება გაგაჩნია, მით უფრო მეტი პასუხისგებლობა გეკისრება. ამიტომაც არის სისხლის სამართლის კოდექსში სპეცსუბიექტად გამოყვანილი თანამდებობის პირი, რომ თანამდებობის პირს კანონმდებელი უფრო მაგაღლაჟის, უფრო მკაცრად ჯის, ვიდრე ჩვეულებრივ ადამიანს, თუმდაც იგივე ქმედებისთვის, ხო? ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად 26 მაისთან კავშირებით. მე კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ჩემთვის მაგალითად ამ შემთხვევაში ვანო მერაბიშვილის ვანო მერაბიშვილზე მთლიანად გადატანა აი ამ 26 მაისის მიტინგის დარბევის და არა დაშლის და დაშჯის იმ ხალხის, ვინც ამ მიტინგში მონაწილეობდა, არის არაადეკვატური რატომ? იმიტომ რომ მათ ვარ დაწმობული. ადეკვატური იქნებოდა რა? ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ჯერტი პოლიციელის მოქმედებებს არეგულირებს კანონი პოლიციის შესახებ. სადაც წერია რა დოზით უნდა გამოიყენო ძალა როდის უნდა გამოიყენო ძალა და რა ვითარებაში. არსად არ წერია არცეთ კანონში, რომ ხელფეხ შეკრული ადამიანი შეგიძლია ცემო და მამაპაპური ჩხუბის დროს დედა აგინო და მამა აგინო და ან სასაფლაოზე წაიყვანო იქ დატოვა და დაკიდო. ან უფრო მეტი ადამიანების პასუხისგებლობას დაყენებაზე. რა თქმა უნდა, უფრო მეტი ადამიანის პასუხისგებლობის საკითხებზე დავაყენე და ადეკვატურ პასუხისგებლობაზე ვაყენო. როდესაც საუბარი იმაზეა, რომ იმ მიტინგის დარბევის დროს გამოყენებული იქნა არამხოლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმი, არამედ საჯარო აღსულების სპეცრაზმი. როგორ ფიქრობთ, აღა ვანო მერაბიშვილი შეძლებდა სპეცრაზმის გამოყვანა საჯარო აღსულების რომ არ ყოფილიყო საჯარო აღსულების მინისტრი ბზანება? როგორ ფიქრობთ ახლა რომ ყოფილიყო პროკურატურა ადეკვატური აი იმ საქმეებს ჩაფარცხავდა რომელსაც ჰქონდა პირდაპირ აშკარად ეთყობოდა რომ იქ კონკრეტულად თანამდებობის პირების მხრიდან იკვეთებოდა სხვადასხვა ტიპის დანაშაული ეს ხომ მოხდა ახლა როგორ ფიქრობთ მთავარი ადეიშვილის გარეშე იქნებოდა ეს შესაძლებელი როგორ მოხდებოდა შესაძლებელი რომ ის მოსამართლეები ჩვენი ორგანიზაციის მონიტორინგს აწარმოებდა და დაკავებულ ადამიანებს ნაცემ ადამიანებს იქით უთხით ხიდნენ საქმეს კიდე და სხვადასხვა წესით უშვებდნენ ციხეში ზოგს ადმინისტრაციული წესით ზოგს ვინა კეთებდა მას მოსამართლე რომ ყოფილიყო რატომ არ ხდება მაშინ იმ ადამიანების თქვენ ჩამოსვალეთ ახლა არც ერთი ამის ნება არ არსებობს ძალიან კარგად გზნობს ერთიან ნაციონალურ მოძრაობის ოპონირების პირობებში ქართული ოცნება და ქართული ოცნების პირობებში ძალიან კარგად გზნობს თავს ერთიან ნაციონალურ მოძრაობა რატომ იმიტომ რომ ნაცმოძრაობას ნაცმოძრაობის სახით ქართულ ოცნებას სჭირდება მუდმივად დისკრედიტირებული ოპონენტი სულ რომ აი ესე დებატებში იჯდეს და ხმა არ მოიღოს და იქით ამხარემ სამართლიანად აკრიტიკოს ხელისუფლება მაინც გამარჯვებს ეს გამოდის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ისინი დისკრედიტირებულები არიან ამის ამომრჩევლის ხელში და იმათ რატო არ აწყობთ სხვა ხელისუფლება თქვენ გონიათ ეხლა რასაც ოპონირებას უწევენ, რამე სერიოზულად უწევენ რომ შეცვალონ? არ სურთ ქართული ოცნების ხელისუფლების შეცვლა, რატომ იცით? იმიტომ რომ ეხლა ამათ ერთი აზრი აქვს. ქართული ოცნების ხელისუფლება რომ შეცვალონ, შეიძლება ისეთ ხელისუფლება მოვიდეს რომ ზუსტადაც დაიწყებს სამართლების აღდგენას, ამიტომ რომ ერთმანეთს ეთამაშებიან, პოლიტიკურად აკრიტიკებენ, მაგრამ ზღვარს არ გადადიან. თქვენ ხომ ხედავთ რა ხდება? სამართლიანობის აღდგენა სამართლებრივად არ ხდება, მაგრამ პოლიტიკურად ეუბნებიან რომ ჩვენ კითხვებს პასუხებს არ გავცემთ, იმიტომ რომ თქვენ ძალიან ხელაშვებული ძალა იყავით. რას ნიშნავს პოლიტიკური განცხადება? მე არ მჭირდება ესეთი პოლიტიკა, სადაც მხოლოდ პოლიტიკური განცხადებებით იქნება ერთმანეთს მიმართ ბრალდებები. თუ ბრალი არის, თუ ეუბნები რომ შენ ესეთი ხარ, ადეკი და დააყენე განაჩენი, რა თქმა უნდა, მაგრამ დიდი ფილოსოფია. ზაზა, ამასთან დაკავშირებით მოკლედ და უნდა დავამთავრო და ერთი კითხვაც მაქვს, ბარემ დავსვამ ამ კითხვას. აი, როცა არის ყოფილი ხელისუფლების მხრიდან, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან საუბარი და აღიარება გარკვეულწილად იმისა, რომ იყო გარკვეული გადაცდომები ამა თუ იმ თემასთან და საქმესთან დაკავშირებით, თქვენ როგორ ფიქრობთ? როგორ
როგორ უნდა მოხდეს პასუხისგება მაშინ, თუ არა ამ ადამიანის დანაშაული იყო ყველა და ისე. პასუხისგებაში მიცემა. საუბარი იმაზე არის ზუსტად, მე ხა ამ შემთხვევაში კურიოზია, მაგრამ უნდა დავეთ ახმაო კახის იმასთან დაკავშირებით, რომ ზუსტად ის ფაქტი, რომ მიმდინარეობს გამოძიება, თუნდაც მხოლოდ ვანო მერაბიშვილზე, მხოლოდ ბაჩო ახალაიაზე. ხდება ის, რომ ვანო მერაბიშვილი, მე ჩვენ ყოფილ ყაჩაღ გენერალურ პროკურორს გაყავს ღამით კამერიდან და მას თხოვს, რომ დაადეხელი სააკაშვილ ჟვანიას კვლელობაში და ამისთვის შენც კი ვანო მერაბიშვილის კი გათავისუფლდები პასუხისგებლობიდან. ზუსტად ეს ფაქტი მიუთითებს იმაზე, რომ ეს არის პოლიტიკური და არა ჩვეულებრივი სამართლიანობის, უბრალოდ კანონის უზენაესობა თავის ქმედებაში. იმიტომ რომ კანონის უზენაესობა გულისხმობს ზუსტად იმას, რომ დიახაც ვინც დაარღვია კანონი, ის ყველა უნდა დაისაჯოს დამოუკიდებლად სხვა გარემოებებისგან. ანუ თქვენამდე კი არ ხართ, ხო? როგორ უნდა ვიყო, ის თუ დამნაშავეა ვიღაცა, ის ყველა უნდა დაისაჯოს, მაგრამ ზუსტად ის, რომ ისჯება მხოლოდ პოლიტიკური ოპონენტი და ისეც რომელი პოლიტიკური ოპონენტი, რომელმაც არ შეცვალა რიტორიკა, ხო, ეხლა დაუშვათ, თუ შეცვლის ვანო ბრჭყალებში რიტორიკა, ვანო მერაბიშვილმა დღეს რო თქვა, რომ იცით რა, გამახსენდა და სააკაშვილმა მართლა საფერფლე დაარტყა ჟვანიას თავში და იმიტომ გამოიწვალა. რა თქმა უნდა, დარწმუნებული ხარ თამაში? ანუ ხო და მაგაშია საქმე, რომ ზუსტად ის, რომ მხოლოდ ლიდერებზე მიდის ზეწოლა, ეს არის დასტური იმისა, რომ ეს ყველა პროცესი არის პოლიტიკური. ეხლა თქვენი კითხვა შეეხებოდა. კი, ჩემი კითხვა შეეხებოდა იმას, რომ როდესაც არის გარკვეულწილად თქვა აღიარება, იმასთან დაკავშირებით, რომ იყო გადაცნობები, მაშინ რა სახის პასუხისგებლობა უნდა დადგეს, მაშინ როდესაც ყველანაირი დაკავება და ყველანაირი განაჩენი აღქმულია სწორედ პოლიტიკურ დევნად. ეს ერთ-ერთი ყველაზე აღშფოთებული ნებისმიერ ჩვენ თაგანისნაირად ალბათ, როდესაც ციხის სკანდალი გასკდა, ასე ვთქვათ, ეს იყო შარშან წინ 18 სექტემბერს, ძალიან კარგად მახსოვს, მეც ვიყავი ხვებთან ერთად და ჩემი აზრი ძალიან აგრესიული ფორმით გამოხატული მათ შორის იყო ის, რომ ყველა ადამიანი, ვინც ამაში მონაწილეობდა, უნდა დასჯილიყო ყველაზე სასტიკად. არა, ამაში მონაწილეობდა, ვინც სისტემის შექმნაში მონაწილეობდა. ხო, ჯერ მიუყვეთ, ასე ვთქვათ, ვინც მონაწილეობდა. ხო, საუბარი რაზეა, რომ ჩვენ ვინც ვიცით, რომ ამაში დანამდვილებით მონაწილეობდა, ის ჩვენ ვაქციად გმირად და ჩვენ რა, ხელისუფლებამ აქცია გმირად და გაათავისუფლა პასუხისგებლობისგან. ხოლო ის, ვინცაც ჩვენ მხოლოდ სპეკულირებით ვიცით, რომ სავარაუდოდ იმან გააკეთა, იმიტომ რომ ხო, ბრჭყალებში ყველა მიცის, მაგრამ ყველა არაფერი არ იცის, ჯერ უნდა დამტკიცდეს ეს, ხო? ბედუკაძე, რომელიც სასახად ბოროტმოქმედი არის, წინა ამ ხელისუფლებამ გაათავისუფლა პასუხისგებლობისგან იმის მაგივრად, რომ დაესაჯა, მაშინ როდესაც სასახად უნდა დაესაჯა, ხოლო დღეს მიდის ამ ჭორების მუდმივი კაპიტალიზება, ანუ ზიზღის ტირაჟირება, რომ თქვენა ვიღაცა უნდა გძულდეთ, ხო? საუბარი იმაზე, რომ ყველა დამნაშავეც სასახად უნდა დაესაჯოთ, რომ გლდანის უფროსის დონეზე და მე რამ ჯერა ის აბსოლუტურად ვერ გავაგზელებ, ამიტომ ნუ რატო რა ადამიანი არ ხართ აზრია რა? ხო, აი უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს, თქვენ ჯერავთ, რომ ციხის უფროსის დონეზე შესაძლებელი იყო იმ პერიოდში, როდესაც კუდი ბუზის ტრაექტორიასაც აკონტროლებდა, შესაძლებელი იყო ადამიანების ცემა, წამება, ისე რომ კაცი შუმა არაფერი არ იცოდა ამის შესახებ. ისე რა, ჩვენ რა გჯერა, მე იმისაც ვჯერა, მაგალითად, რომ დღევანდელი შინაგან საქმეთა მინისტრი ვიცი კი არ მჯერა იყო გოგა ონიანის ერთ-ერთი ხელქვეითი. და გოგა ონიანი როდესაც დაიჭირეს, მან თქვა, რომ დაკითხეთ შინაგან საქმეთა მინისტრი, მე მართლა ვიძლეოდი თუ არა ისეთ დავალებებს, რომელსაც მე მაბრალებენ. იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება. ამაზე გეკითხებით. ხო, იმიტომ რომ ჩვენ რა გჯერა და არ ჯერა, ჩვენ დიდი მადლობა. არა, ერთი წამით ერთი. ჩვენ წამით განსაზღვრა სამომავლო პრესა. და უნდა დავასრულო, იმიტომ რომ სტუმრები არიან. ძალიან კარგია, რომ მეთანხმება სამართლის აღდგენის საკითხებში, იმიტომ რომ ჩვენ რომ დღეს შევაჩვიოთ საზოგადოება და საერთოდ უმაღლესი თანამდებობის პირები, რომ რაც გინდა გააკეთე, შენ შეგჩება, იმიტომ რომ შემდგომში შეიძლება მე მოპარული მილიონიდან 200,000 გამოყო და ერთი ოფისი აიღო და დააწერო რაღაცა პარტიის აბრევიატურა და შენ აუცილებლად იქნები ინდულგენციის ქვეშ და აი ეს საწყალი ქათმის გურდი კიდე შეკრებითობის პრინციპით ხუთ ქათამს რომ მოიპარას 18 წელს მივცემთ, აი ეს იქნება არასწორი. რატომ იცით? იმიტომ რომ ჩვენ მუდმივად ვივლით ერთ წრეზე. თუ ჩვენ არ დავამკვიდრეთ დღეს პოსტულატი, რომ თანამდებობის პირისთვის თანამდებობა არის უფრო პასუხისგებლობა ვიდრე ფუფუნება და საშვები ციარული, მუდმივად ამთავრობის მერეც მოვა სხვა მთავრობა, რომელიც ილაპარაკებს ამთავრობის ყოფილი წარმომადგენელი, ჩვენ ერთხელ და სამომავლოდ უნდა ვიცოდეთ, რომ კანონის უზენაესობის პრინციპი უნდა იყოს დაცული, რამდენად გინდა მტკივნეული იყოს. ახლა მე ამათი მაკვირებს უბრალოდ უკრაინაში ერთგეში ყველა განთავისუფლება, შიდაქიან დემოკრატია, აქ ერთკაც არ უშვებს, ერთკაც უშვებს, საფსაპურდენი ძაფი დაიქცა დემოკრატია. ორა ზაზას ერთი რეპლიკა და ვასრულებთ ერთი რეპლიკა. ანუ ჩვენ საუბარი, ჩვენ უკრაინა ვახსენე და უკრაინაზე დავასრულოთ ეს საუბარი. უკრაინაში როდესაც შეიცვალა ხელისუფლება, ყველა ის ჭორი თუ ყველა ის ბრალდება, რომელიც მის წინააღმდეგ არსებობდა, ერთ დღეში, ორ დღეში დადასტურდა. იქ აღმოჩნდა სასახლეები, ოქროს უნიტაზები, ნახატები, სიმდიდრე და ასე შემდეგ. წელიწად ნახევარია ხდება ამ ჭორების ვერ მოვაქტინეთ ანგარიშების ანგარიშები რა შუაშია თქვენ ამ დღეს ხელისუფლება. ძალიან დიდი მადლობა, გასაგებია, უღრმესი მადლობა ზაზა კახა, დიდი მადლობა. ზუსტად ამაზე ჭორებს საფად გაირბინათ, რომ მადლობა გაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ მე
უკვე აუდიტორიასთან და შემდეგი ბლოკის სტუმრებთან ერთად დაუბრუნდები ეთერში, ასე რომ დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში ვართ ეთერში. Окупациидан окупациямде რუსეთის იმპერიალისტური ვნებები და კრემლის უცვლელი პოლიტიკა. რა ხდებოდა 1921 წელს და რა ხდება საქართველოსში საბჭოთა ოკუპაციიდან 93 წლის შემდეგ. მავთულ ხლართები, რკინის კონსტრუქციები, ორად გაყოფილი სოფლები და ხელოვნური ბარიერები. რა პასუხი აქვს ქართულ მხარეს თანამედროვე ოკუპაციაზე და საკმარისია თუ არა ხელისუფლების აქტივობები? მათ მაგალითზე გვეძლევა ჩვენ მხნეობაც და უნარიც იმისა, რომ ჩვენი პატარა ქვეყანა მუდმივად დავიცვათ ძალიან ძლიერი იმპერიების და აგრესორების წინააღმდეგ. მიხოთ იმისა, რომ ჩვენ დღეს ბევრად უფრო მყარად ვდგევართ როგორც ქვეყანა, როგორც სახელმწიფო ფეხზე, ეს საფრთხები არცად გამქრავოთ. ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა და საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე. რა სირთულეები და საფრთხეებია მოსალოდნელი და შეიძლება თუ არა მსოფლიო თანამეგობრობის მიდგომები უკრაინის მოვლენების შემდეგ? საქართველოს აქვს მართლაც სერიოზული მხარდაჭერა და ჩვენ ველით კიდევ უფრო მეტ მხარდაჭერას. ჩვენ დავბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში 1921 წლის რუსეთ-საქართველოს ომი ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული მოვლენა საქართველოს უახლეს ისტორიაში. დღეს კი მავთულხართების გავლების განახლებული პროცესი და ორად გაყოფილი სოფლები, რა არის გამოსავალი? ამ და სხვა კითხვებზე შევეცდები დღეს პასუხის მიღებას ჩემი სტუმრებისგან. ჩემი სტუმრები კი არიან სოსო ვახტანგიშვილი, საპარლამენტო უმრავლესობის წევრი, შოთა მალაშხია, საპარლამენტო უმცირესობის წევრი, ალექსანდრე შალამბერიძე, პარტია თავისუფალი საქართველო, გიორგი კობახიძე, დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველო, თენგიზ ფხალაძე, გეოპოლიტიკური კვლევების ცენტრის თავმჯდომარე, ნიკა რურუა, კულტურის ყოფილი მინისტრი და ასევე ჩვენთან სტუდიაში არის თარხუ ჯავახიშვილი, ივანე ჯავახიშვილი შვილიშვილი, ისტორიკოსი გოჩა საითიძე და კინორეჟისორი გიორგი შენგელაია დღეს ჩვენი სტუმარი და რაც მთავარია, პირველი სტუდიის აუდიტორია, რომელსაც მე დიდ მადლობას ვუხდი იმისთვის, რომ დღეს არიან ჩემი სტუმრები და დიდი იმედი მაქვს თქვენი აქტიურობის. მოდით, მე ისედაც წინა ბლოკი ცოტა გამიგრძელდა, კამათი ცხარე იყო, შესაბამისად მინდა რომ სწრაფად გადავიდეთ საქმეზე და დავიწყოთ აი ამ მეტად მტკივნეულ თემაზე საუბარი. ოღონდ ვიდრე ჩემ სტუმრებთან, თუნდაც აუდიტორიასთან გადავიდოდე, მე აუცილებლად მინდა პირველ რიგში და ვიდრე ამ ოკუპაციაზე ვისაუბრებდეთ, თარხუ ჯავახიშვილისგან მოვისმინო ის, რაც მან იცის და ის, რაც არ არის დღემდე თუნდაც საზოგადოებისთვის ცნობილი. თუ რა ხდებოდა იმ დროს, მე ვიცი იმის შესახებ, რომ ივანე ჯავახიშვილმა მაშინ სტუდენტებს უთხრა, რომ მე არ შემიძლია ახლა თქვენ აქ რა თქმა უნდა კარს ვერ ჩაგიკეტავთ, თუმცა თქვენ შეგიძლიათ წახვიდეთ, ან ნუ არჩევანი თქვენზეა. აი ამასთან დაკავშირებით, დაახლოებით კონტექსტი ესეთ იყო. თქვენგან მინდა ეს მოვისმინო, თუ შეიძლება. იცით, ეხლა ზუსტად როგორი სიტყვები იყო, რა თქმა უნდა, ეს ეხლა იმ დროს არც ჩაწერა იყო და არც არავის არ ჰქონდა მაგისი თავი. უბრალოდ ეს გადმოცემით ვიცით და საერთო განწყობა რა თქმა უნდა ასეთი იყო. ნუ შემდეგ რა თქმა უნდა უამრავი სირთულეები იყო. სულ აი რამდენიმე დღის შემდეგ, მაშინ და მე როდესაც შემოვიდნენ ბოლშევიკები, მაშინ უნივერსიტეტი ბუნებრივია დახურული იყო. რასავლაზე იქნებოდა თქვათ ფარაკი და გასაღები ხონდა უნივერსიტეტის ივანე ჯავახიშვილს. და ესე აი სულ რამდენიმე დღე არის ალბათ, რა 27-28 რიცხვი არის ეგა. მომიდნენ მისი ესე თქვათ ყოფილი მოწაფეები და თქვათ თანა მებრძოლები, კოლეგები უნივერსიტეტის და არსებას აგულისხმობ და მათ უთხეს, რომ აი ეს ბოლშევიკები თხოვდნენ მას გასაღებს უნივერსიტეტის. ივანეს უთხრობს, რომ მე თვითონ წამოვალო ეხლაო. მივიდა იქ ეზოში, რაღაცა დაბანაკებულები ყოფილან ეს წითელ არმიელები, რაც ყოცონიენ თოთ და ასე შემდეგ. მივიდა კართან, გააღო ესა, შევიდა შიგნით, ჩაკეტა შიგნით და ეხლა ვინც უნდა შემოვიდეს საქო, მე აქედან გამსვლელი არა ვარო. ну ესეთი რაღაცა იყო, რა დაახლოებით მგონი ერთი თუ ორი დღე ყოფილა ასე თქვათ საკუთარინებით პატიმრობაში. ну მე ეტყობა ეყოთ თქვათ იმდენი გონიერება მაინც იმათ, რომ აღარ გაამწვავეს სიტუაცია და დაანებეს თავი. ხა თქვათ რომ შესულიყვნენ რა იქნებოდა, რაღაცა ძალიან ძნელი სათქმელი არის, რა ფაქტია რომ აი ამისთან რაღაცა იყო, მაგრამ ძალიან მოკლედ თქვენის ნებართვით მე მინდა ერთი რაღაცა ვთქვა, იცით აი ეს შეიძლება აი ამ სტუდიაში შეგიძლიათ საერთოდ აი ამ ასე თქვათ ამ პერიოდს სიტუაციაზე საუბარი
მთავარი არის ხომ აი ამ საბჭოთა სისტემისას თქვა მანკიერებებზე მთელი მუბედურებებზე რაც დაატყდა ხალხს უმეტეს შემთხვევაში ხომ ყურადღება მახვილდება უფრო ასე ვთქვა ფაქტობრივ მხარეზე იცით ვთქვა რამდენი კაცი დაიხურეთ რა უბედურება იყო და ასე შემდეგ კი თუმცა ამასაც აქვს სხვა მორალური მხარე ზომიერი არის იმიტომ რომ ყოველი ამ ფაქტის მიღმა დგას ადამიანური ტრაგედია და არა მარტო ცალკეული ადამიანის არამედ მთელი ოჯახებისა მაგრამ იცით ძალიან ხშირად და უმეტეს შემთხვევაში ჩვენ რატომ გავიწყდება ხოლმე ის მორალური ზიანი რაც აი ამ საბჭოთა იდეოლოგიამ და რაც მოყვა ამ ოკუპაციას აი მიაყენა ადამიანს იმიტომ რომ იცით პრაქტიკულად უგულებელ ყოფილი და გაუქმებული იყო აი ადამიანური ზნეობის ფუძემდებლური და ამავე დროს უმარტივესი პრინციპები ესე იგი ეს იყო ოჯახი ერი პატრიოტიზმი ეს ყველაფერი გამოცხადდა რაღაცა ბურჟუაზიულ ესეთ რაღაცა აიცით რომ მორჭმულ რაღაცა ცნებებად და იცით რომ გადაჭარბებათ არ მოეჩვენოს ვინმეს მე გაგახსენებ საკმაოდ ცნობილ ასე ვთქვათ ერთ პატარა ლექს იმდროინდელი პოეტისა ეკალე ფედოსიშვილის რომ რომელიც დაახლოებით ასე ჟღერს რომ დავახშობ დედას დავახშობ მამას რევოლუცია თუ მომთხოვს ცნობილია ნამდვილად აი ეს იყო მათი ასე ვთქვათ მრწამსი და აი ამან გარყვნა მთელი თაობა იცით და ალბათ იცით რომ არა აი ჩვენი ერის აი მართლაც ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ძალიან დიდი აი მორალური და ინტელექტუალური პოტენციალი შეიძლება საერთოდ განადგურებული ხო ყველაფერი და აი ამის მიუხედავად იმისა რომ ამდენი ხანი არის გასული იცით ალბათ აი ამის შედეგებს დღემდე ვიმკით ჩვენა აი მორალური დეგრადაციისა ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან სტუდიაში და ბატონ გოჩასთან მინდა ასევე გადავიდე ერთი შეკითხვით ბატონ გოჩა შეიძლება თუ არა პარალელების გავლება აი 93 წლის წინანდელ ოკუპაციასა და იმ ოკუპაციას შორის რაც დღეს ხდება თუნდაც ყოველდღიურად ხდება მე გულისხმობ მავთულხართებს ბარიერებს და ასე შემდეგ აი რა მსგავსება და განსხვავება არის ან არის თუ არა რა მსგავსება ან განსხვავება თქვენი აზრით მოგესალმებით მსგავსება როგორ არ არის და განსხვავებაც დიდია განსხვავება ის არის რომ მაშინ 63 წელი შევინარჩუნეთ სახელმწიფოებრიობა იმ ოკუპაციასა და ამ ოკუპაციას შორის სხვაობა ის არის რომ დღეს სახელმწიფო ისევ გვაქვს და მაშინ 3 წელიწადში არასრულ 3 წელიწადში სახელმწიფო დაუკარგეთ ყველაზე დიდი ფასეულობა რომელიც ამათოი მერს აქვს და ეს რაც ამ და ბანალურად ჟღერდეს ასე ეს არის მისი სახელმწიფოებრიობა სახელმწიფოებრიობის გარეშე ნამდვილი თავისუფლება არ არსებობს შესაბამისად მაშინ ისეთი განლაგება იყო როგორც საერთაშორისო ვითარების თვალსაზრისით ისე საშინაო და იქ დაემთხვა ერთმანეთს ეს ფაქტორები არასწორი საშინაო პოლიტიკა და არახელსაყრელი საგარეო პოლიტიკა. და შესაბამისად საგარეო ვითარება, აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან მალე დავკარგეთ სახელმწიფოებრიობა. და ახლა 23 წელი შესრულდება 9 აპრილს 1991 წლის 9 აპრილს გამოცხადდა ჩვენი სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა და უკვე ეს ფაქტი რომ ჩვენ ამდენი ხანი შევინარჩუნეთ სახელმწიფოებრიობა უკვე ეს თვისებრივი განსხვავებაა, იმიტომ რომ სოფლიო დღევანდელი განსხვავებულია იმდროინდელისგან მაშინ აბსოლუტურად საერთაშორისო ვითარება გეჩვენებათ რომ ეხლა უფრო აქტიურია მსოფლიო და ეხლა უფრო მეტი მხარდაჭერა შეიძლება ხომ საქართველოს ვიდრე მაშინ ჰქონდა და შეიძლება არ აღმოჩნდეს მარტო თავის ამ რეგიონისადმი მეტი ინტერესია მე არ ვიტყვი რომ ეს არის ისეთი ინტერესი რომელიც აბსოლუტურად დამაკმაყოფილებელია ამ რეგიონისადმი ამ გულისხმობ კავკასიას და კონკრეტულად ამიერკავკასიას მაგრამ შედარება არ არის მაშინ აბსოლუტურად პირველი მსოფლიო ომის შემდეგ თელი წამყვანი ქვეყნების მიერ რომელიც კი იყო გამარჯვებული ანტანტის ქვეყნები. პირველ მსოფლიო ომში პრაქტიკულად ეს რეგიონი გამოცხადა მათთვის არასაინტერესო რეგიონად და ამის გამო არ დაუპირისპირდნენ ისინი საბჭოთა რუსეთს. შემდგომ 1921 წელს და დღესდღეობით რასაკვირველია ვითარება შეცვლილია. რომ არა ეს კიდევ უფრო მეტი პრობლემები გვექნებოდა. და კიდევ ერთ კითხვას დაგისვათ უკრაინის მაგალითი როგორ ფიქრობთ კიდევ უფრო მეტ საინტერესოობას ანუ უფრო მეტი მხარდაჭერის იმედი შესაძლოა თუ არა კონდეს იგივე საქართველოს უკრაინის მოვლენების შემდეგ დასავლეთის ფიქრობ რომ კი ფიქრობ რომ ალბათ უფრო მეტად გააქტიურდება დასავლეთის სამყარო ამ შემთხვევაში ამ რეგიონის მიმართ უკრაინისა და არა მარტო უკრაინის ანუ ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნების მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მე გადავალ უკვე ხა ჩემი მაგიდის სტუმრებთან და სოსო ვახტანგიშვილისგან მინდა პირველ რიგში დავიწყო. სოჭის ოლიმპიადა დასრულდა და ზუსტად მეორე დღესვე რუსეთმა განაახლა მავთულხართების ბარიერების აღმართვა. რა გამოსავალს ხედავთ თქვენ დღეს აი ამ ცოცავი ოკუპაციის შესაჩერებლად და ზოგადად დეოკუპაციის მიმართულებით რა პოლიტიკა გაქვთ? მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის გარემოება, რომ ეს არ არის რა თქმა უნდა ის ვითარება, რომელსაც შეიძლება ჩვენი ქვეყნისათვის ხელსაყრელი ერთქვას. მაგრამ
საქართველოს ხელისუფლებამ საერთაშორისო დონეზე გააკეთა ყველაფერი, რათა საომარი რისკები მოხსნილიყო. Ამას აღიერებს როგორც ჩვენ საერთაშორისო თანამეგობრობის თანამეგობრობა, ჩვენი მეგობარი ქვეყნები, ასევე ის ევრომონიტორები, რომლებიც იმ რეგიონში არიან, მონიტორინგს აწარმოებენ იმ საზღვრისპირა საოკუპაციო ზოლის პირა სოფლებში და ყველა ერთმანეთ აღნიშნავს, რომ საომარი ვითარების განახლებას დღესდღეობით ეს რისკები არ ახლავს ამჟამად. Да, საქართველოს ხელისუფლება აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ ნორმალურად ფუნქციონირონ იქ სკოლებმა, საბავშვო ბაღებმა, ვით კონტროლდება ყველა გასასვლელი და გამოსასვლელი, რომელიც შეიძლება რაღაცა ფორმით იყოს შეხება შემხებლობაში, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე მხარესთან. Да, თუმცა დაზარალდა მოსახლეობა. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მაგრამ საქმე იმაში გახლავთ, რომ ამ საოკუპაციო მართულ ხართების გავლება არ დაწყებულა ჩვენი ხელისუფლების პირობებში. ეს დაიწყო 2008 წლის შემდეგ, მე შეგახსენებთ, რომ პირველი მართულ ხართები გაიბა სოფელ ერგნეთში, გაკეთდა, შემდეგ ნიქოში და რამოდენიმე სოფელში მიმდებარე ტერიტორიაზე. ბუნებრივი ეს არ არის ასიამოვნო პროცესი, რა თქმა უნდა, მაგრამ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ პოლიტიკა გვაქვს ამ ყველაფრის შესაძლებლად, ბატონო. ამ შემთხვევაში არის ყველა საერთაშორისო ტრიბუნის გამოყენება და თქვენ იცით, რომ ეს მიმდინარეობს და ხდება და ამავე დროს აუცილებელი არის შიდა ეროვნული კონსოლიდაცია გარეშე საფრთხეების მიმართ. ეს არის ყველაზე მთავარი ორი ფაქტორი, რომელმაც შეიძლება შეაკავოს ის მცდელობები, რომელიც ბუნებრივია ჩვენ მოწინააღმდეგეებს. ბატონო შოთასთან გადავალ, ეხა შეკითხეთ. მოისმინეთ და ხელისუფლება ამას სხვადასხვა ძალიან ხშირად ამბობს, სწორედ რომ ეს ყველაფერი არ დაწყებულა დღეს და ეს ყველაფერი დაიწყო ბევრად ადრე, ასევე თქვენ გუნდს ადანაშაულებენ რუსეთთან ხის რიტორიკაში და უფრო ხის პოლიტიკაში და ამავე დროს ნაციონალურ მოძრაობას რუსეთთან დიალოგი უსარგებლოდ მიაჩნია. რატომ ბატონო შოთა? ესე იგი, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ეს მართულ ხართების გავლება ოლიმპიადის დროსაც მიმდინარეობდა და რუსეთის პოლიტიკა არ შეუცვლია. უფრო მეტის 11 კილომეტრით გადმოწია ოკუპირებული ზონა და ადამიანების გადაცება ბიზნესად აქცია. ამიტომ ჩვენ ამ ოლიმპიადაზე ჰქონდა ჩვენი პოზიცია და ვამბობდით, რომ ამ ოლიმპიადაში მონაწილეობა სამარცხვინო იქნებოდა. ეს კიდევ ერთხელ დამტკიცდა, ორმა სპორტსმენმა ფინიშამდე ვერ მიაღწია, როდესაც უკრაინის შემთხვევაში ნახევარმა სპორტსმენებმა დატოვეს ოლიმპიადა, როცა მათ 100 ადამიანი მოუკლეს მოედანზე, ჩვენი იყო 30000 ადამიანი მოკლული, გაუპატივრებული, ცოცხლად დამწვარი და ასე შემდეგ. ამიტომ ამაზე რეაქცია. ამაზე ჩვენ არაერთხელ გვისაუბრეთ ამ ეთერში, ამიტომ მე და კონკრეტულად ამ ესეც რეაქცია და ამ ოლიმპიადის პერიოდში რო გამხდარიყო ძირითადი თემა საქართველოს ოკუპაცია და ეთნოწმენდა, ამის გაკეთება შეიძლებოდა და ეს არ გაკეთდა. მეორე არის ის, რომ დღევანდელმა ხელისუფლებამ დაისახა ამოცან, რომელსაც ამონახსნი არ აქვს. ისინი ლაპარაკობენ, რომ ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ რუსეთს დავარწმუნებთ იმაში, რომ მისთვის ნატოს და ევროკავშირის ახლოს მიტანა საზღვრებთან ეს მისთვის იქნება უმტკივნეულო. ეს ვერ შეძლო მსოფლიომ, ვერც ნატომ, ვერც ევროკავშირმა და როგორ გააკეთებს ამას დღევანდელი ხელისუფლება უბრალოდ წარმოუდგენელი. მეტიც დოქტრინაში უწერიათ რუსებს, რომ ნატოს და ევროკავშირს აღიქვავენ როგორც საფრთხეს. ამიტომ ამ ამოცანას ამოხსნა არ აქვს. მეორე ამონახსნი არის ის, რომ შიდა კონსოლიდაცია. შიდა კონსოლიდაციის მაგივრად ღებულობთ აბსოლუტურად სხვას. ეს არის პოლიტიკური დაპატიმრებები, დევნები და ასე შემდეგ და ახლა იყო საერთოდ ისეთი ამოვარდნა, როდესაც ერთი პოლიტიკოსი პრემიერი არის ამერიკაში და სულ სხვას ლაპარაკობს, მისი მოადგილე ვიცე-პრემიერი ლაპარაკობს, რომ ეს ერთადერთი პოლიტიკური ძალა არის დესტრუქციული. ეფექტური იყო ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა. ჩვენ ხელისუფლებაზე მივიდეთ. საქმე შემდეგში მდგომარეობს, რომ ოკუპაცია, როგორც ფაშისტური, ასევე საბჭოთა ოკუპაციას ერთადერთი შემთხვევა, ასეთი წარმატებული, როდესაც მთლიანად არ მოხდა ხელისუფლების დამხობა, ეს იყო საქართველოს შემთხვევაში. მოხდა მეორე შემთხვევა, ეს იყო ფინეთი, სადაც ფინეთმა თავისი ტერიტორიის 10% საბოლოოდ დაკარგა. ჩვენ შემთხვევაში ამ ტერიტორიას ჰქვია ოკუპირებული ტერიტორიები და როდესაც არის ოკუპაცია, ამას თუ ნორმალურად გააგრძელებ, გამოიყენებს საერთაშორისო სასამართლოებს, გამოიყენებს საერთაშორისო ტრიბუნალს. რა შედეგი მოიტანა თქვენი ხელისუფლების პოლიტიკა? ამას ვამბობ, ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც რუსეთმა მოინდომა, ან ფაშისტურმა გერმანიამ მოინდომა, სახელმწიფო არ გაქრა და გადარჩა. რაც შეეხება რეალურ მდგომარეობას, ვინც იცის, იქ ორივე რეგიონში ეგრეთ წოდებული სამშვიდობოები გაცილებით მეტ ტერიტორიას აკონტროლებდნენ იურიდიულად, ვიდრე დღეს აკონტროლებენ. ოღონდ მათ ერქვათ სამშვიდობოები და გაერო, ეუთო და ევროკავშირი წერდა
დადებით რაპორტებს ამასთან დაკავშირებით, დღეს მათ ქვიათ ოკუპანტები. ანუ მათ ეუბნებიან, რუსეთს ეუბნება მსოფლიო, რომ თქვენ ამ ტერიტორიაზე ჩაიდინეთ დანაშაული, დანაშაული კაცობრიობის წინაშე. ამას უნდა მოყვეს იმ ოკუპანტის დასჯა და ამას უნდა მოყვეს შესაბამისი რეაქციები, თუ ის პოლიტიკა, რომელიც იქნა მიღწეული, ბოლომდე გაგრძელდება. თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ევროკავშირის მიმართულებით, ასევე ნატოს მიმართულებით, ამას უკან ვერავინ ვერ წაიღებს და ამას რომ მოინდომებს რიტორიკიდან საქმეზე გადავა ადამიანი და მოინდომებს ამის უკან წაღებას, ამას მოყვება მინიმუმ ის, რაც მოხდა კიევში და ამას ორი თვე ეს ხელისუფლება ვერ გაუძლებს. ბატონ გიაკობახიძეა, ასევე ჩვენი სტუმარი, თქვენი პარტია, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ, მუდმივად აკეთებს აქცენტებს მოსკოვთან ურთიერთობის მოწესრიგებაზე. ყოველ შემთხვევაში, ქალბატონ ნინოს ჩემ სტუდიაშიც ამაზე არაერთხელ აი ამ მოწესრიგების შესაძლებლობაზე და მას ამაზე უსაუბრია. როგორ უნდა მოხდეს აი ეს, მაშინ, როდესაც საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული, ბატონ გია? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამ აქცენტებს დღეს ყველა აკეთებს, ყველა პოლიტიკური პარტია. Да, კიდევ ერთხელ გამართა ის პოზიცია, რომელიც პოზიციას ჩვენ თავის დროზე გამოხატეთ, როდესაც ძალიან არაპოპულარული იყო ამ პოზიციაზე დგომა, მაგრამ სანამ კითხვაზე პასუხს გაგცემდეთ, მე მინდა დიდი ივანე ჯავახიშვილის მეკვიდრეს საუბართან დაკავშირებით თქვა ჩემი აზრი. ორი ეპიზოდი გვიამბო ბატონმა იმ ოლენებთან დაკავშირებით, ძალიან სადად და ძალიან უბრალოდ და სინამდვილეში ამას ყველაფერს ქვია გმირობა, იმიტომ რომ სხვანაირი სახელი შეუძლებელია ამას მოუზევნოთ და მე ვიყენებ ამ საშუალებას და კიდევ ერთხელ მინდა ჩემი ქედის მუხრა გამოხატო ბატონი ივანეს ხსოვნის მიმართ. ახლა რაც შეეხება თვითონ ამას, მე თქვენ შეკითხვას რაც შეეხება, პრობლემის მოგვარება მრავალ ასპექტიანია. პირველ რიგში მე ვფიქრობ, რომ საშინაო პრობლემებით და საშინაო პოლიტიკით უნდა იწყებოდეს ამ თემასთან დაკავშირებით პლაცდარმის მომზადება. თუ არა გაქვს შენ ძლიერი სახელმწიფო, ანუ თუ არ არის სწორი საშინაო პოლიტიკა, ვერ ააგებ ისე საგარეო პოლიტიკას. ეს არის ჭეშმარიტება, ეს არის უკვე ყველასთვის ცნობილი ფორმულა, როგორ უნდა წარმართოს ადამიანმა პოლიტიკა. რაც შეეხება თვითონ საგარეო პოლიტიკას, იმ დაშვებით, რომ ჩვენი ხელისუფლება სწორად წარმართავს საშინაო პოლიტიკას, რაშიც ძალიან დიდი ეჭვმეპარება და იცით, რომ ძალიან კრიტიკულად ვარ განწყობილი და უამრავი მიზეზი გამაჩნია ამისა, მაგრამ არ მინდა ეხლა გადაუხვიო. თუმცა მე მაინტერესებს თქვენი ხედვა იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ უნდა დალაგდეს რუსეთთან ურთიერთობები. ეს არის თქვენი პარტიის ხედვა, ხო არ ვიცი? რუსეთთან ურთიერთობები, მაშინ როდესაც ქვეყნის ტერიტორიაზე ურთიერთობები რა უნდა დაალაგდეს, მე კიდევ გითხარით და კიდევ გავიმეორებ, ეს უკვე ყველას პოზიციაა და ჩვენ ვამბობდით მაშინაც და დღესაც. იქიდან გამომდინარე, რა მასშტაბებთან გვაქვს საქმე და რა ძალასთან გვაქვს საქმე, ბუნებრივია ყველაზე ნორმალური იქნება და ყველაზე სწორი იქნება დიალოგის რეჟიმში ურთიერთობის გადაყვანა. იმიტომ რომ ელემენტარულად ორი ხერხი არსებობს. ერთი ომით შეიძლება დაიბრუნო ტერიტორიები და მეორე დიპლომატიური ურთიერთობების, ვთქვათ, მოწესრიგების გზით, ხო? პირველი გამორიცხულია. ანუ დიპლომატიური ურთიერთობის მოწესრიგება რომ დავაკონკრეტოთ. მე არ ვიცი ოფიციალურ დიპლომატიურ ურთიერთობებს, ამ ეტაპზე ეს რა თქმა უნდა არ იქნება. რუსეთთან მოლაპარაკება დააბრუნებს ჩვენ ტერიტორიებს, თქვენ გჯერათ ამის დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენას, მაგრამ ეს არ შეიძლება განყენებულად განვიხილოთ. აქ არის რამდენიმე მოთამაშე შემოსაყვანი, აქ პირველ რიგში რა თქმა უნდა დასავლეთის ხარდაჭერა და რა თქმა უნდა სწორი რეგიონალური პოლიტიკის წარმოება მთავარი. ეს ყველაფერი ჯამში უნდა იყრებებოდეს ერთ ადგილას, მაგრამ ვიმეორებ ამისე საფუძველი უნდა გახდეს სწორი საშინაო პოლიტიკა, რასაც დღეს ვერ ხედავ. გასაგებია, კარგი. ამიტომ ამ მიმართულებით სერიოზული კრიტიკის საფუძველი გვაქვს. ბატონო ალეკო, თქვენ პარტიასაც განსხვავებული ხედვა აქვს აი ამ პროცესებში, ზოგადად დასავლეთის როლის მიმართ და ევროინტეგრაციის, ქვეყნის ევროინტეგრაციის კუთხითაც. როგორ უნდა მოგვარდეს თქვენი აზრით ოკუპაციის პრობლემა, მით უფრო როცა უკრაინაში განვითარებულმა მოვლენებმა კიდევ უფრო კარგად გამოუკვეთა რუსეთის ინტერესები ზოგადად რეგიონის და აი ამ ყველაფრის მიმართ? დიდი მადლობა ეკა მოწვევისათვის. მართლა ძალიან მნიშვნელოვან ეპოქაში ცხოვრობთ, რთულ ეპოქაში. მინდა თქვა პირდაპირ, რომ ის პოლიტიკა, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა ეწეოდა, კრახი განიცადა. ჩვენ ქონდა 2008 წლამდე ტერიტორიები, აფხაზეთში კოდორის ხეობა, აღმოსავლეთ საქართველოში ეს იყო ქსნის ხეობა, დიდი და პატარა ლიახვის ხეობები,
რომელსაც კონტროლდებოდა ჩვენს მიერ და ეს დიდი პლაცდარმი იყო და დიდი ძალა იყო ჩვენთვის მომავალში ამ პრობლემის მოსაგვარებლად. ის პოლიტიკა, რომელიც ახლა შეიცვალა, მიმაჩნია ნორმალურად წავიდა ცვლილება, მაგრამ ამ პოლიტიკას ჭირდება გაგრძელება. იცით, რომ დღეს მოქმედებს ორი ფორმატი. ერთი ფორმატი არის ჟენევის ფორმატი. და ჟენევის ფორმატი და მეორე არის კარასინი აბაშიძის. არა, კონფლიქტების რეაგირების მექანიზმი. ეს ორი ფორმატი არის და აი ეს ორი ფორმატი უკვე ვეღარ მუშაობს რა. 41 ჩატარდა რეაგირების მექანიზმთან დაკავშირებით, ბოლოს იყო მე მგონი გუშინ, არასოსო არ მესლება, გუშინ იყო ბოლო და 26 თუ 29 რაუნდი არის ჟენევის ფორმატის. მაგრამ საინტერესო პროცესი წავიდა, იმ პროცესს, რომელიც აი რუსეთთან ერთგვარი ბრჭყალებში ვთქვა, დათბობის პოლიტიკა საქართველოს ხელისუფლების მიმართ, ამას მოყვა ძალიან სერიოზული განცხადება. მე ვიტყოდი, პირველად გააკეთა 13 წლის ბოლოს საგარეო საქმეთა მინისტრმა და თქვა, რომ საჭიროა გადასვლა უფრო ახალ ფორმატზე და უფრო მაღალი დონის შეხვედრებით გადაწყვეტა ამ პრობლემებისა და მეორე იყო პუტინის განცხადება ოლიმპიადაზე, ეს შეიძლება ჩაითვალოს ჟურნალისტების მიერ პროვოცირებულ კითხვად თუ რა, მან ის მოთამაშე არის, პოლიტიკური მოთამაშე და თქვა, რომ მე შევხვდები პრეზიდენტს. იმის ნაცვლად, რომ საქართველოს ხელისუფლება დამჯდარი იყო და აი ამ სერიოზულ გამოწვევაზე ემსჯელა, ღია ეთერში წავიდა პუტინის შეხვედრაზე, ღია ეთერში წავიდა ესეთი პინპონგის თამაში საქართველოს პრეზიდენტს ვიცეპრემიერ შორის, რომ შეხვდნენ თუ არ შეხვდნენ. ანუ არის ბევრი პროცესი, რომელიც სასიკეთოდ შეიძლება შემოატრიალოს ამ პერიოდში ხელისუფლება, მაგრამ ძალიან ცუდია, რომ მას არა აქვს გააზრებული თუ რას შემდეგ ისვლა გააკეთოს. გავიგე. ნიკასთან მინდა გადავიდე შეკითხვით. ნიკა, აი, როდესაც საუბარია რუსეთთან ურთიერთობის დათბობაზე, არის თუ არა რაღაც გარკვეულწილად, აი პარალელი რო გავავლოთ, მაგალითი ის, რომ როდესაც საქართველო თავის დროზე რუსეთთან გააფორმა ხელშეკრულება და გამოაცხადა ნეიტრალიტეტი, ნუ როგორც დამთავრდა მე ეს ყველაფერი 21 წელს, ყველამ კარგად ვიცით. აი, როგორ ფიქრობთ, ეს შესაძლოა იყოს რაღაც გარკვეული მაგალითი? ანუ გამოსავალი. რა თქმა უნდა. საღამო მშვიდობისა. მადლობთ. მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ეს ძალიან გავს. დღევანდელი სიტუაცია რაღაცით, ბევრი პარალელები შეიძლება გავავლოთ მაშინდელ სიტუაციასთან, იმიტომ რომ საქართველოს შეიძლება სხვანაირია დღეს, ვიდრე იყო, თქვათ, 1918-21 წლებში, მაგრამ რუსეთი დიდად არ შეცვლილა თავისი, ასე ვთქვათ, არსის პლანში. მისი მადა, მისი თვითხედვა. არა, ეს ოკუპანტური პოლიტიკაა, იმას მიგიტან კი არ მოსდის, რომ მაინდა-მაინც ქართველები არ უყვარს. არა, ეს არის კონცეპტუალური, ჩემი აზრით ძალიან მცდარი და რუსეთისთვისვე ცუდი კონცეფცია, რომელთაც ის ხელმძღვანელობს. თქვენც ახსენეთ ბევრჯერ კითხვა ინტერესი. სინამდვილეში ეს რუსების ინტერესი არ არის, ეს რუსეთის კაპრიზები. ეს არის უზარმაზარი ქვეყანა და იმისთვის, რომ აი ეს სხვა შორის ძირითადად მოპოვებული და აპყრობილი მიწები შეინარჩუნოს, ის ცდილობს ექსპანსიას, გაფართოებას. მისი ასეთი როგორ გითხრათ, ტაცებლური პოლიტიკის შედეგია ის, რაც ხდება საქართველოში დღეს, რაც ხდება უკრაინაში. ეს არ არის არც საქართველოს ბრალი, არც უკრაინის ბრალი და არც დანარჩენი რუსეთის ყოფილი ვასალების ბრალი. თქვენ ახსენეთ ნეიტრალიტეტი და თავდაუსხმელობის პაქტი. ეს ორი სხვადასხვა რაღაცა იყო. საქართველომ თვითონ გამოაცხადა ნეიტრალიტეტი 20-იან წლებში. შემდეგ ურატაძე კარახანის ხელშეკრულება იყო თავდაუსხმელობაზე. ანუ ეს ორი სხვადასხვა რაღაცა. არც ერთმა და არც მეორემ საქართველოს დამოუკიდებლობა ვერ გადაარჩინა. ვინაიდან? ხო, არ იმუშავა, იმიტომ რომ ვერ იმუშავა რუსეთთან ურთიერთობების დათბობა ძალიან ლამაზად ჟღერს, მაგრამ ეს არარეალიზებადია, სანამ დღეს რუსეთი არის ისეთი და ისევ აქვს იმპერიული ოცნებები. ჩვენ რუსეთთან ამ წუთას თუ გვინდა კარგი ურთიერთობა, აუცილებლად და სასწრაფოდ და მთელი ენერგიით უნდა შევიდეთ დასავლური თავისუფალი ოჯახების, თავისუფალი ქვეყნების დიდ ოჯახში. ეს იქნება ნატო და ევროკავშირი. რადაც არ უნდა დაგუჭდეს, იმიტომ რუსეთთან კაი ურთიერთობა მხოლოდ აქვთ მათ, ვისაც რუსეთ დღეს ვერაფერს ვერ უშავებს. პრიბალტიკის ქვეყნებს ძალიან გვინდა ამასთან დაკავშირებით. იმათაც კი არა აქვს კარგი ურთიერთობა, ბოდიში. კარგი ურთიერთობები იმათაც კი არა აქვთ, ვინც ნატოში არიან და ვიზეც ვრცელდება ეს მეხუთე მუხლი ნატოს კოლექტიური თავდაცვა. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რუსეთი მათ
ვერ უკეთებს იმას, რასაც უკეთებს სუსტ მეზობლებს. ამიტომაც ჩვენ და არა მხოლოდ 3 მილიონ ნახევრიან საქართველოს, 45 მილიონიან უკრაინას. და ვინც ლაპარაკობს პოლიტიკის კრახზე, ამაზე კომენტარს სერიოზულად ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ არანაირი ჯერტი კრახი არ არის ეს. გამოჩნდა რომ ჩვენი პოლიტიკა, რომელსაც ვატარებდით, იყო სწორი. და ის რომ საქართველო იყო დასავლეთსა და რუსეთ შორის გაღიზიანების ბრჭყალებში ფაქტორი იყო ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი რაღაცა და ეხლა ახალი ხელისუფლებაც ამას მიხვდა და დაიწყეს საგარეო პოლიტიკაში ამ ფაქტორის ისევ წამოწევა, იმიტომ რომ ჩვენ წელწადნახევარია საერთოდ შედეგის თვალსაზრისით რითი იყო ეს შედეგი, ეს პროცესია, ეს შედეგი შეიძლება დადგეს 20 წლის მერე, არ ვიცით. ჩვენ უბრალოდ არა გვაქვს უფლება რომ ამ წუთას რამე დავთმოთ, იმიტომ რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არის, როგორ გითხრათ, უზენაესი ღირებულება, რომლის კითხვის ქვეშ დაყენების უფლება არც ერთ დროებით პოლიტიკურ ძალას არ აქვს და ყველა პოლიტიკურ ძალა დროებითია იმის ჩათვლით, რომელსაც ჩვენ ყველა ვეკუთვნით. ამიტომ არც ერთი გოჯი მიწის დათმობა არ შეიძლება, სულ რომ საჭირო იყოს ამაზე საუკუნეები ლოდინი. ადრე თუ გვიან ჩვენ გვექნება მთლიანი საქართველო. და თავდაცვის ჩემი აზრით, რუსეთისგან თავდაცვის ფორმულა ყველაზე კარგი არის რუსეთისადმი ძალიან პრინციპული და ძალიან მტკიცე წინააღმდეგობის გაწევაში. ისე დასავლეთის დახმარებით. მადლობა ნიკა. ბატონ თენგიზ ფხალაძეც არის დღეს ჩვენთან სტუმრად. ბატონ თენგიზ, ახსენა ნატო და ევროკავშირი, რა თქმა უნდა, და ამის გარეშე არც ჩაივლიდა დღევანდელი ჩვენი გადაცემა და ის რომ აუცილებელია საქართველოსთვის იმისთვის რომ რაღაც გარკვეული უსაფრთხოების გარანტიები ჰქონდეს ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაცია. როგორ რაგზით უნდა გაკეთდეს ეს ვაშინგტონში გაკეთებული განცხადებები, არის თუ არა ჩვენთვის რაღაც უფრო მეტი იმედის მომცემი, როგორ ფიქრობთ, და იყო თუ არა უფრო მკაფიო ხელისუფლების საგარეო გზავნილები სწორედ ვაშინგტონში თქვენი აზრით, ვიდრე იყო მანამდე, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა არა ერთხელ ადანაშაულებდა ხელისუფლებას იმაში, რომ მათი საგარეო გზავნილები არ არის ისეთი მკაფიო, როგორც უნდა იყოს. აი ამაზე მინდა თქვენი აზრი მოვისმინო. მოგესალმებით პირველ რიგში. ფიქრობ, რომ ვაშინგტონში ვიზიტი ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვიზიტია, რაც ამ ხელისუფლების ვიზიტები განხორციელებია. და ის გზავნილები, რომლებიც ვაშინგტონიდან იქნა გაჟღერებული, ნამდვილად არის იმედის მომცემი. თუმცა მე ერთი რამე არ მომწონს, სიმართლე გითხრათ, არ მომწონს ის, რომ ხდება პედალირება მაპის თემაზე. ერთი მიზეზის გამო რა, რომ მთავარი ამცანა საქართველოსი არის გაერთიანება ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში. ეს შეიძლება მოხდეს მაპითაც და მაპის გარეშეც. მაპი არ არის პანაცეა. ამიტომ აი ამ მაპზე ნუ შეიქმნება ის რაღაც ფანტასტიკური მოლოდინები. ერთი რამეა ჩვენთვის მთავარი, რომ სექტემბერში დაგეგმილ სამიტზე მივიღოთ რაღაც ისეთი მკაფიო, არაორაზროვანი გზავნილი და ისეთი ინსტრუმენტი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებას და რაც მთავარია საზოგადოებას მისცემს იმის სტიმულს, რომ გააძლიეროს თავისი ძალისხმევა დასავლური ინტეგრაციისკენ. გვაქვს ამის შანსი? ამას გვაქვს ამის შანსი, ამას დაერქმევა მაპი თუ დაერქმევა რაღაც სხვა, ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. რაც შეეხება ახლა ზოგადად იმას, ზოგადად ვართ ჩვენ იმ პროცესში, როდესაც წელს ძალიან ბევრი რამე უნდა გადაწყდეს. ევროპული ინტეგრაციის კუთხითაც და ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში ინტეგრაციის კუთხითაც. აქედან გამომდინარე ბანალური ფრაზებია შესაძლებელია, მაგრამ ის, რასაც ქვია სტრატეგიული მოთმინება, საქართველოს ეხლა მართებს როგორც არასდროს შესაძლებელი. რას ნიშნავს ეს სტრატეგიული მოთმინება? ეს იმას ნიშნავს, რომ იქნება ძალიან ბევრი ზეწოლა, იქნება ძალიან ბევრი პროვოკაცია და ჩვენი ამოცანა არის ის, რომ ეს პრობლემები სწორად იქნას შეფასებული და არ უნდა იქნას მიღებული არც ერთი ემოციური გადაწყვეტილება. არც ერთი ემოციური გადაწყვეტილება, რომელმაც შეიძლება აი ამ გზიდან ამოგვაგდოს ან ამ გზაზე შეგვაფერხოს, იმიტომ რომ დასაკარგი დრო საქართველოს არ აქვს. წელს ბევრი რამე უნდა გადაწყდეს. ჩვენთვის აუცილებელი ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა და აუცილებელი რაღაც სერიოზულის მიღება უელში დაგეგმილ სამიტზე. გასაგებია, მადლობა დიდი. გიორგი შენგელაია, კინორეჟისორი იმყოფება ასევე დღეს ჩვენთან და სანამ აუდიტორიასთან გადავალ და თქვენს მოსაზრებებს მოვისმენ, რომელიც თქვენ წარმოიდგინეთ ყველაზე მეტად მაინტერესებს, ბატონ გიორგის მინდა ვკითხო. ბატონ გიორგი, თქვენ რა მიგაჩნიათ ეფექტურ გზად დეოკუპაციისა და მავთულხართების დეოკუპაციისა და ხო, ნუ მავთულხართების შესაჩერებლად, რა თქმა უნდა. მე ხე გავიხმურე ყველაზე რეალურ გზად მიმაჩნია, რომ ამერიკელები დააყენებენ იმას. ხუჭტრა არის. რაკეტსაწინააღმდეგო. დიახ. აი აქ ვარ ჩვენ ყველა ხო და მე ნახოთ რა იქნება ორ წელიწადში. ისე უცებ შეიძლება სიტუაცია. ეხლა არის აი ეს რაკეტების თამაში. ამერიკა ვერ ბედავს რაღაცა გამწვავებას, იმიტომ რომ ემუქრება აშკარა საფრთხე. ეს მე ძალიან შორიდან დავეწყე.
მეორე სხვა სხვა იმიდან შორიდან დავიწყებ რომ ჩვენ ჩვენი კულტურით ვართ აბსოლუტოდ ევროპელები ჩვენ თუ გახსოვთ სანამ ქრისტიანობას მიიღებდით ელინისტურ სამყაროსთან ვიყავით ძალიან დაკავშირებული ეს მაჩვენებელია იმათ ინტერესს ამ ეთნოსის მიმართ და ჩვენ ინტერესს იმ ეთნოსის მიმართ ისე რომ მე ძალიან მშვიდობთავარ და აი ახლა რა ნამბეჭები შეკეთება განსაკუთრებით დროულად რომ ეს ამერიკა ჩაერია და ესეთი კარგი სპექტაკლი იყო მოწყობილი პრეზიდენტის შემოსვლით კარებს და რაღაცები ეს აბსოლუტურად დიდი მიზანი შეიძლება და ეს ხელისუფლება გონივრად მიყვება სიტუაციას ახლა წინა ხელისუფლება მაპატიოს ახლა ვიცნობ აგერგურვა და ეს იყო ერთი კაცის აბსოლუტურად არადეკვატური პიროვნების გვერდზე მყოფი უპასუხისგებლო ხალხის ანუ თქვენ ეს საგარეო პოლიტიკა და რუსეთთან უფრო დამთვარი ურთიერთობები მოგწონთ ვიდრე დამთვარი ძახი ამას სერ პრაგმატული ურთიერთობებიკაც ჩვენ არ არის განცხადებები რომ თუ რაღაცა ესე ჩვენ ვიომებ და ყოველთვის გავაკეთებთ არა და ვიომებთ იმიტომ რატო შევიქნები ძალიან მალე только серьёзულად ვიმოთ როგორც არის ეს გამოსავალი საქართველოს ნატოსა და ნატოსა და ევროკავშირში გაერთიანება თქვენი აზრით ბატონ გიორგი რა საქართველოსთვის არის ეს გამოსავალი არის ეს უსაფრთხოების გარანტია აი მე შედავდ რომ მოგიყვანეთ იდენტურობა ჩვენი ძველ ქრისტიანულ და ბელინისტურ სამყაროსთან ანუ ვართ ნაწილი ეს ისე ხდება იცით აი წაიგეთ გუმილოვი რომელიც ამბობდა რომ ეს რომელი გუმილოვი იცით აი პოეტის და ანახმატო შვილი ცნობილი რომელიც სწავლობდა ეთნოსების განვითარებას ეს ყველაფერი ეწერება რასაც ჩვენ ხდება აი უკრაინაში რა ხდება ახლა მექანიკურად ხრუშჩოვ აიღო და ამ ეთნოს რომელსაც ქვია უკრაინელები ანუ ვინც იყვნენ მათ კაზაკები ერქვა თუ აი ტარას ბულბა მიუხატა ეს ნაწილი რომელიც აბსოლუტურად სხვა ეთნიკური შემადგენლობის არის. აი უკვე კონფლიქტია, ხედავთ? ყირიმის გულის, ხო თქვა? დიახ, ყირიმი და ეს დანარჩენი ნაწილები. ანუ თქვენ მიგაცნიათ, რომ ყირიმი არ არის უკრაინის ნაწილი? რასაკვირველია, თუ ჩვენ ობიექტურები ვიქნებით და ისტორიას გადავიკითხავთ, რუსეთმა მანდ გააკეთა დიდი საქმეები. თურქეთი მოაშორა აი აქეთ აი ამ სივრცე სადაც რუსები უკრაინელებს ხოლმე. კარგი, ჩვენ გადავალთ აუცილებლად უკრაინაზე, კი, რა თქმა უნდა. და უკვე აუდიტორია. განცხადოს. ნუ, დიდ ნაწილს ახლა ამ განცხადებისა პასუხს არ გავცემ, იმიტომ რომ არ გონია საჭიროთ ერთადერთი რიცხვი იმას, რომ არასწორი მგონია პრინციპულად. არასწორი მგონია, როცა ვამბობთ, რომ წინა ხელისუფლების ბრალია ის, რომ რუსეთი ესე მოგოქცა და ეს იყო ეს კლიშეები რომ ერთი კაცის და ორი კაცის და იმის გვერდით უპასუხისგებლო მე არ თვლი ჩემ თავს უპასუხისგებლო და არ თვლი რომ ვინმეს ვემორჩილებოდი არასოდეს ესე არ ყოფილა თვალდახუჭული და ის პოლიტიკა რომელიც გატარდა მაშინ არ უნდა დაბრალდეს იმის რეზულტატი საქართველოს იმიტომ რომ ეს იყო რუსეთის რეზულტატი აი დღეს როდესაც წესერად არც დაკომპლექტებულა უკრაინის ახალი მთავრობა და ახალი ხელისუფლება უკრაინაში როგორ იქცევა ხო ხედავთ რუსეთი. ამიტომ ძალიან ძალიან მოდის მაინც აიგივე 2008 წლის უმთანდაკავშირებით არის ყველაზე მეტად ხოლმე რომ პროვოკაციას წამოერგო ქართული მხარე. მე ვთვლი რომ მე ამ დროს სამწუხაროდ აი 2008 წლის 10-ში დაუბრუნდი შეერთებული შტატებიდან. აქ არ ვიყავი 9-ში, 8-ში და ასე შემდეგ რომ აი სიტუაცია მე თვითონ განმეცადა და ამ შემთხვევაში ყველა დეტალი მცოდნოდა, მაგრამ იმ ხალხის ვისიც მჯერა როგორც მიყვებიან, იყო ორი არჩევანი, ერთი რომ თლიანად გავშერებულიყავი და აგვეტეხა წივილკივილი და გვეთქვა რომ აი ესეთი სიტუაცია და იქ არისო ისეთი ამბავი როგორც აი დღეს ყირიმში, უბრალოდ არ იდგა ხალხი. იქ მიდიოდა სროლა უკვე ქართული სოფლების მიმართ და ჩვენი სამშვიდობოები დაიღუპენ. რამდენიმე ადამიანი უკვე. იყო შანსი რომ გავშერებულიყავი და მაინც მომختارიყო ეს ყველაფერი. ან იყო შანსი რომ გვეპასუხა და გაგვეწია დიდი რისკი. ჩვენ ვიყავით ძალიან რთული ალტერნატიული როგორც ჩანს, როგორც ქვეყანა გადაწყვეტილებების ქვეშ და მე ამ წუთას ვერ ვამტყუნებ მაშინ ხელისუფლებას არა იმიტომ რომ მე მათ ვეკუთვნი. ეს იყო ძალიან რთული რაღაცა. ფოთიში, ეხა აუდიტორია ჩავთოთ და მე აუცილებლად თქვენ დაგიბრუნდებით თუ დაასრულა ნიკამ წინა და დაწერა აზრი. მე ვთვლი რომ ამის დაბრალება საქართველოსზე არის უბრალოდ უსინდისობა, მაპატიოს ყველა. ხელისუფლება. ხო, საქართველოს ხელისუფლებაზე ვლაპარაკობ.
აუცილებლად დიდი მადლობა აუდიტორია საკმაოდ მრავალრიცხოვანი რომელიც აზრის მოსმენა აუცილებლად ბურჟანდის პარტიიდან აუცილებლად დიდი მადლობა კოჩა გვარამია და მოუკიდებელი ექსპერტი კონფლიქტებსა და რუსეთ-საქართველოს ურთიერთობებში. პირველ რიგში რაც მინდა განვაცხადო, რომ ძალიან წინს, როდესაც საქართველოს ოკუპაციას რუსეთთან მიმართებაში განვიხილავთ 20-იანი წლებიდან, როდესაც ეს გიორგევსკის ტრაქტატიდან მოდის საერთოდ და ეს პოლიტიკა იქიდან მოდის. დამთავრდა მეფის რუსეთის ოკუპაცია და შემდგომ ცოტა ხნის შემდეგ განახლდა საბჭოთა რუსეთის ოკუპაცია. ანუ პრაქტიკულად რუსეთს ოკუპაცია გიორგევსკის ტრაქტატის შემდეგ არ შეუწყვეტია. ანუ ოკუპაციის ხანგრძლივი ისტორია გვაქვს, ესე გამოდის. ეს ისტორია, აქედან გამომდინარე ძალიან ყოველთვის მწყინს, როდესაც უბრალოდ რაღაც გარკვეულ სეგმენტებს ვიღებთ ხოლმე საქართველოს ამ ისტორიიდან, ჩვენი ისტორიიდან გამომდინარე. გარდა ამისა, მინდა ასევე გავამახვილო ყურადღება, რატომ შევეხე გიორგიევსკის ტრაქტატს, იმიტომ რომ რუსეთთან ასე ვთქვათ, დათბობის პოლიტიკის მომხრეებიდან გამომდინარე, ძალიან მრავლად გამოჩნდა ბოლო პერიოდში, მინდა შევახსენო, რომ მართალია საქართველოს ისტორია ოკუპირებული იყო არა მარტო რუსეთის მხრიდან, არამედ მანამდე იპყრობდა ოსმალეთი, სპარსეთი, ხო? მაგრამ არცერთ ამ ქვეყანას, არცერთ ამ ოკუპანტს არასდროს სახელმწიფოებრიობა და ავტოკეფალია საქართველოს არ წაურთმევია და არ გაუქმებია. ეს გააკეთა მხოლოდ ეგრეთ წოდებულმა ჩვენმა ერთ მორწმუნე ჩრდილოელმა მეზობელმა. გარდა ამისა, მინდა ასევე გავაგრძელო ცოტა ეს ეგ თემა, რას შვება დღეს რუსეთი. პრაქტიკულად პარალელს თუ გავავლებთ დღეს, რასაც უკრაინის თემას მინდა შევეხო, თუ გავავლებთ პარალელს, რას აკეთებს დღეს საინფორმაციო თვალსაზრისით, ეს პრაქტიკულად არის იგივე 2008 წლამდე, რაც 2006 წლიდან მომდინარე საინფორმაციო ფონი მიმდინარეობდა საქართველოს მიმართ რუსეთის მხრიდან. გარდა ამისა, მინდა ხაზი გაუსვა ერთ მომენტს, გუშინ შავ ზღვაში შემოვიდა ბალტიის პირეთის ფლოტის ორი დიდი სადესანტო გემი. ანუ ორი დღით ადრე გამოაცხადა რუსეთმა საბრძოლო მზადყოფნა, ანუ ვითომ სწავლებებს აკეთებენ და უკვე ბალტიის ფლოტის ორი გემი შემოვიდა შავ ზღვაში. ამას ძალიან დიდი დრო ჭირდება ყველანაირად, ანუ რუსეთი უკვე ამისთვის თვეების განმავლობაში მზადდებოდა და უკვე ყველაფერი გაკეთებული იყო და მინდა კიდევ ერთი ის ხაზი გაუსვა ერთ რაღაცას, რაც საქართველოსთან მიმართებაში არის სუფთა რუსეთის პოლიტიკა. არავის არ სურს გაიხსენოს ერთი რამ. ანუ ორი საკითხი. პირველ რიგში, ისე 2008 წლის ამბებს მინდა შევეხო, ანუ უკნიდან დავიწყებ. ცოტა მოკლედ ბატონო, კი ბატონო, ხებსაც უნდა მივცე აზრის გამოთქმის საშუალება და გავიგზავნა. მოკლედებული იქნება კონტექსტიდან, ამიტომ მინდა ლოგიკურად დავასრულო ყველაფერი. პირველი, ანუ უკანა მხრიდან დავიწყებ, ეს 2008 წლის მოვლენებს რაც შეეხება, შემდგომ უკვე 2010 წელი იყო, თუ არ ვცდები, როდესაც ჯერ მედვედევმა აღიარა, რომ ბრძანება მან გასცა და ეს იმიტომ იყო გაკეთებული, რომ ნატოს საზღვრები არ გაფართოებული იყო. მას შემდეგ სადღაც 3 თვეში, თუ არ ვცდები, პუტინი აკეთებს უკვე განცხადებას და თურმე მას 2006 წელს მიუცია გენშტაბისთვის ბრძანება, რომ საქართველოს წინააღმდეგ სამხედრო ინტერვენციის გეგმა შეემუშავებია და განეხორციელებიათ, მაგრამ როდესაც უკვე გეგმის ჩამოყალიბებაზე მიდის საუბარი, ამ დროს უკვე ესე იგი საუბარი მიდის და ამაზე ჭობენ და გადაწყვეტილება გეგმის მიღებაზე 2000 შემუშავებაზე 2006 წელში იყო მიღებული, ანუ გაცილებიდან და მინდა ასე სუსლოვის 61 წლის კი, სადაც ანალოგიური იყო სწორედ გეგმა. არ სუსლოვს აქ პირდაპირ აი ასეთი, რომელიც გაასაიდუმლოს შემდგომ. ადრე თუ გვიან საქართველო დაიწყებს ბრძოლას დამოუკიდებლობისთვის კომუნიზმის საწინააღმდეგოდ. საჭიროა, რომ ყველა დავარწმუნოთ, რომ აფხაზეთში ქართველები ჩასახლებული არიან, სამეგრელოს და სვანეთს მიწეთ ავტონომია, დასავლეთი და აღმოსავლეთ საქართველო დაუპირისპიროთ ერთმანეთს და რუსეთი გამოვიდეს შემდგომ. დიდი მადლობა ბატონო გოჩა, უნდა დავასრულო. იგივე პოლიტიკის წინაშე მიკროფონი გადააწოდეთ თქვენს უკან, თუ შეიძლება. თხოვთ, მოკლედ გამოთქვათ აზრი, რომ ყოველს ჰქონდეს საქართველო. მოგესალმებით, არჩილ გელაშვილი, თავისუფალი საქართველო.
მე მინდა ყველას გავახსენო ერთი რაღაცა ეს რუსეთი და ამდენი რუსეთი ცუდია ამ ჭკუის სწავლებით უკვე დავიღალეთ. რატომ გვავიწყდება ჩვენ აფხაზები და ოსები? რატო ვეძებთ სხვაგან გამოსავალს? მაგალითად ძალიან დიდი შეცდომა იყო ჩემის აზრით, როდესაც უნიკალური საშუალება ქონა შევარნაძეს ჯერ მაშინ, როდესაც ერგენეთის ეგრეთ წოდებული ერგენეთის ბაზრობაზე ქართველები და ოსები შევიდნენ მეგობრობაში და ოჯახდებოდნენ კიდეც ერთმანეთში. ანუ თქვენ ურთიერთობის დაალაგების. რა თქმა უნდა, ანუ მე სახალხო დიპლომატიას ვამბობ, რომელიც არ იყენება საერთოდ. ანუ მაშინ თავისით მიდიოდა პროცესები, ხალხი თვითონ ალაგებდა სიტუაციას და ყველაზე დიდი შეცდომა მაშინ ოქრუაშვილი იყო, თუ არ მახსოვს, რაც გააკეთა და ჩვენი ბიჭები რომ დააჩოქეს სამარცხვილო საქციელი. და დღემდე ვეძებთ რაღაც ფანტაზიებში დავრგვართ. ანუ პრობლემა არის აფხაზეთში და ოსეთში, თქვენი აზრით, და არა რუსეთი აქ არაფერშუაშია. რა თქმა უნდა, არის ეს, ვიცით, მაგრამ ეს ხალხი ნუ გვავიწყდება, რომელმაც შეიძლება ამ ურთიერთობებს რუსებთან ურთიერთობებს ხელი შეუწყო. გასაგებია თქვენი მოსაზრება, აქეთ ფლანგზე სურდა გთხოვთ. მოგესალმებით, ირაკლი ბარბაკაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია ევროპულ დემოკრატიული ცენტრი. მე კატეგორიულად არ ვეთანხმები დღევანდელი ხელისუფლების პოლიტიკას, ზოგადად ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით. რაც შეეხება იმას, რომ რაც მოთმინების პოლიტიკა, ჩვენ გვახსოვს თუნდაც იგივე შევარნაძის პერიოდი, გვახსოვს იმ დროს, როდესაც იყო დალაგებული ასე ვთქვათ გარკვეულ დონეზე ურთიერთობა, მაგრამ მაინც არსებობდა პრობლემები და რაც მივიღეთ ჩვენ კარგად ვიცით ყველამ. იყო ლაპარაკი იმის შესახებ, რომ თითქოს რუსეთი, ანუ 2008 წლის ომი და ზოგადად ეს გამწვავება ბოლო პერიოდს მოხდა წინა ხელისუფლების გამო და კონკრეტულად ყოფილი პრეზიდენტის გამო. დღეს ხედავთ, რომ აღარ არის ეს პრეზიდენტი, აღარ არის ან უმრავლესობაში წინა პოლიტიკური ძალა, მაგრამ მაინც იგივე გრძელდება და უფრო მოიწევს და მოიწევს აკეთხო მავთულ ხართებს. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად მავთულ ხართებს, კი გასაგებია, რომ სიტყვაზე ნუ ომის მერე დაიწყო ეს მავთულ ხართების გავლება და არა 2012 წელს. თქვენ რა მიგაჩნიათ გამოსავლად, მოკლედ რო გითხრათ და შემდეგ სხვა ადამიანებიც ჩავთვლით. გამოსავლად მიმაჩნია ის, რომ საქართველომ საერთაშორისო ასპარეზზე უნდა დაიკავოს პრინციპული პოზიცია. ეს თავისი პრინციპულობა უნდა გამომდინარეობდეს სახელმწიფო ინტერესებიდან და არა რუსეთის გაღიზიანების ინდექსიდან. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. მარჯვენა ფლანგზე ჩქონდათ ადამიანებს სურვილი, თუ არ შეგეძლოთ. გიორგი ჟამუტაშვილი, საზოგადოებრივი ინიციატივების გაერთიანების ცენტრი. მე მინდა გამოთქვა ის, რომ დიალოგს რუსეთთან აზრი არ აქვს, ის აზრი მინდა განმარტო, იმიტომ რომ რუსეთი ჩვენზე სამი საუკუნით უკან აზროვნებით აზროვნებს, მე-17 საუკუნის აზროვნებით, ველიკო დირჟავული აზროვნებით, როდესაც იპყრობდა ქვეყნებს და ვითარდებოდა. აი ეს აზროვნება აქ დღესაც დარჩენილ რუსეთს. შესაბამისად ჩვენ როდესაც განვითარებული ხალხს ვერ გვექნება მათთან დიალოგი, იმიტომ რომ ისინი არიან განვითარებელი ხალხი, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ძალის მეთოდით ახორციელებენ ოპერაციებს სხვა ქვეყნებთან მიმართებაში. აქვე მინდა ბატონ სასოს დაუსვა ესეთი შეკითხვა. ბატონმა გია ვორცკიმ, როდესაც სოჭის ოლიმპიადის დროს საოკუპაციო ხაზზე გადმოწიეს რუსებმა, ჩვენსკენ განაცხადა, რომ ეს დროებითი მოვლენა და სოჭის ოლიმპიადის მერე უკან გადაწევენ. მე მინდა ბატონ სასოს მოვისმინო გია ვორცკის კომიტეტში, მე ეჭვი არ მეპარება და როდის გადაწევენ რუსები საოკუპაციო ხაზს უკან. აგორც ბატონ გიასთან, გიორგისთან მაგ გობახიძესთან შეკითხვა. ბატონო გიორგი, ქალბატონო ბურჯანიძე, რამოდენიმეჯერ შეხვდა პუტინს, პირადი დიალოგი გამართა და ამ დიალოგით მე რაც დავინახე შედეგი ის, რომ რუსეთი არ არის ოკუპანტი, პუტინი ღმერთია და ოდიოზურ რუს პოლიტიკოსებს მოსწონს ნინო ბურჯანაძე. რა შედეგი მიაღწიეთ ამ დიალოგით? აგერთ ბატონ ალიკოსაც დაუსვა მერც შეკითხოს და ამით მომრჩე ბატონ ალიკო, ბატონი კახაბუკავა შეხვდა თავის დონის პოლიტიკოს ჟირინოვსკის და ამ დიალოგით რა შედეგს მიაღწია? და აგერთ ერთ მინდა გაუსვა, რომ საოკუპაციო ხაზში არსებული ოსებთან დაკავშირებით აფხაზეთთან ჩვენ პრობლემა არ აქვს, იმიტომ რომ ოკუპირებული ოსეთის ტერიტორია და სამაჩაბლოს ტერიტორიაზე დაახლოებით 8000-9000 ოსი ცხოვრობს. დანარჩენ საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს 45000-ზე მეტი ოსი. ვინმეს ქონია და მათ ოსებთან ურთიერთობაში პრობლემაა და ხორცინებას ვერ ახერხებს. კარგი, თქვენი მოსაზრება და თქვენი კითხვის ჩაინიშნეს. მადლობა დიდი. კიდე ვინ არის აქ და ვინ დარჩა ისეთი, ვისაც სურს აზრის გამოთქმა? აქეთ არავინ. კი, მარცხენა ფლანგი აშკარად უფრო აქტიურია, გთხოვთ დაიწყეთ. მოგესალმებით, ვაკო ფაჟო. ჩემი აზრით ერთად, ნუ მოკლედ გამოვხატავ ჩემსაც და მინდა დავაფიქსირო, ანუ ჩემი აზრით საქართველოს ნატოში ინტეგრაციით ეს პრობლემები გადაიჭრება და მოგვარდება. ასევე, რასაც ბოლო პერიოდი რუსეთი აკეთებს თუნდაც უკრაინის მიმართ და თუნდაც ჩვენი ქვეყნის მიმართულები და წევს საოკუპაციო ხაზებს, ეს პირდაპირ მიგვანიშნებს იმისაკენ, რომ რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა
და ჩვენ ამ ყველაფერს უნდა მიუდგეთ ხისტი პოლიტიკით და საერთაშორისო ქვეყნებთან ერთად უნდა გავატაროთ ხისტი პოლიტიკა იმისათვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ შეწყდეს ეს ყველაფერი. და გასაგებია, დიდი მადლობა. მოკლედ, თქვენ თუ შეიძლება გადაეცით თქვენს უკან მიკროფონი. მოგესალმებით. მინდა გამოვეხმაურო ახალგაზრდა კაცის მოსაზრებებს, რომ რუსეთი განუვითარებელი ქვეყანაა, ჩვენზე სამი საუკუნით უკან არის დასაზროვნებით და მას ვერ დაველაპარაკებით. აი მიდგომებმა მიგვიყვანა ჩემი აზრით ამ დონემდე და აი ამ ეტაპამდე, რომ აი ესე ვფიქრობთ და ესე ვაზროვნებთ. ასე ერთ ჩავამატები თუ შეიძლება. ცოტა კარგად შევხედოთ ყველაფერ მოვლენებს. ბურჯანაძე საჩავი და რა შედეგი გამოიღო, ამას როგორ აშუქებდნენ და რა ინტერპრეტაცია მისცა, ყველამ კარგად ვიცით. კარგით, გასაგებია, დიდი მადლობა. თუ შეიძლება, დიახ, მიკროფონი გიჭირავთ, უკვე შეგიძლიათ დაიწყოთ. მოგესალმებით, ჯონი ყვარაცხელია, ახალგაზრდა ინტელექტუალთა გაერთიანება ლაზარე. არავითარ შემთხვევაში რუსეთთან პირდაპირ დარჩენა საქართველოსთვის ეს არ შეიძლება და ეს არის დამღუპველი. არავითარ შემთხვევაში ჩვენ ვიგებთ ეს გემო, რასაც ნიშნავს. გარდა იმისა, რომ ცოცხა ოკუპაცია საწარმოებს ამ დროს გვართმევს კიდევაც ისტორია, ჩვენ ვიცით ოლიმპიადაზე როგორ წარმოადგინა მაგან თავისი თავი, ანუ სოჩი გახადა ასე ვთქვათ არგონავტების პირველი ისე რა ქვია შემოსვლის წყარო. მე ვიცი კიდევ გარდა იმისა, რომ ჩვენ აქ ვცხოვრობთ იცხოვრია რუსეთში და ვიცი მათი განწყობაც, ამიტომ არ დავეთანხმები ბატონ რეჟისორს გიორგი შენგელაიას იმაში, რომ მას გონია პოლიტიკა სპექტაკლი. რადგანაც ეს გასაგებია, რომ სოფლიო მისთვის ეს თეატრია, გასაგებია, მაგრამ ასე შეკითხებით არც უნდა მიმართოთ, მე მგონია ასე. და მადლობთ. რუსეთი არის ოკუპანტი ერთნიშნულად, სხვა არასრულად. დიდი მადლობა. რა მაგაზე დიდი მადლობა. რამდენიმე ადამიანს ვურს კიდე აზრის გამოთქმა. 1 2 3. კარგით, აი ეს სამი ადამიანი და უკვე მოგესალმებით. ბატონ ნიკარუროას მაქვს შეკითხვა თუ შეიძლება. დიახ. ჩვენ ვიცით, რომ თქვენ იყავით 2008 წელს. მიკროფონში ისაუბრეთ, რომ გავიგოთ. დიახ, 2008 წელს თქვენ თვითონ რას აკეთებდით იმისთვის, რომ შეჩერებულიყო ეს ყველაფერი და ისიც ვიცით, რომ ჩვენი პარტიის თავმჯდომარე ქალბატონმა ნინო ბურჯანაძე, მე დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელი ვარ, თქვენს გაგაფრთხილათ, რომ ყველაფერი გეღონათ, რომ არ მისულიყო ეს ყველაფერი სამხედრო დაპირისპირებამდე. თქვენ პირადად, თქვენ არა ნაციონალურ მოძრაობამ პირადად თქვენ ნიკარურუამ რა გააკეთეთ იმის გულისთვის, რომ არ მისულიყო ეს ყველაფერი სამხედრო დაპირისპირებამდე და კიდევ ერთი შეკითხვა ისევ თქვენ თუ შეიძლება სად იმყოფებოდით 2008 წლის წრიდან 11 დღეს. ისაუბრეთ ნიკარურუამ უნდა მოგესმინათ. სად იმყოფებოდით? არა, არა, აკითხინეთ. ნიკა, ცოტა ხანში უპასუხოთ. არა, კითხვა დამისვა. სად იმყოფებოდი როდის? 2008 წლის წრიდან 11 აგვისტომდე. კარგით, გასაგებია. ჯერ თქვენ მიკროფონი და თქვენ გაქვთ მიკროფონი, კი ბატონო, დაიწყეთ. არ უპასუხო ეკა. ეზა მოგესალმებით მაყურებლებს. ალექსანდრე ბიგვავა, ახალგაზრდა ინტელექტუალთა გაერთიანება ლაზარე. რადგან თემა შეეხება ოკუპაციას, მინდა ვთქვა ასეთი რამ. ბავშვობიდან მახსოვს, რომ 25 თებერვალი ჩვენთვის იყო სადღესასწაულო დღე და სულ ვაშა-ვაშას ვიძახთით. ეს მაშინ, როცა თორმე საქართველოსთვის 25 თებერვალი არის შავი დღე და მისი სახელმწიფოებრიობის გაუქმების დღე და ჩემთვის ძალიან საწყენია, რომ საზოგადოებაში ხედავ იმას, რომ დღემდე ქვეცნობიერად ჩვენ 25 თებერვალს ვაშა-ვაშას ღიღინებთ გულში მაინც. და კიდევ რადგანაც მე სოხუმიდან დევნილი ვარ, ჩემთვის ცოტა შეურაცხყოფილად ღირს ის მომენტი, როცა მე დღე და ღამე მარწმუნებენ იმას, რომ თურმე აფხაზეთიდან 1993 წელს კი არ გამომაძევეს, არამედ 2008 წელს გამომაძევეს. ეს არის ჩემთვის ძალიან შეურაცხყოფელი და ძალიან გთხოვთ ექსპერტებს და პოლიტიკოსებს, თუ ვინმე ეს გაცნობიერებული არ აქვს, რომ ამის მიზეზი ცოტა უფრო ღრმად უნდა ვეძებოთ და ის კი არ უნდა ვიძახოთ, რომ მიშამ გააფრავა ეს აფხაზეთი და სამაჯაბლო. მაშინ მოგმართავთ მე თქვენ. თქვენ არც პოლიტიკაში და არც ექსპერტებში არაფერი არ გასაგებია. გავიგე, დიდი მადლობა. ერთი ბიჭი იყო კიდე, ვისაც სურდა აზრის გამოთქვა. მოკლედ, თუ შეიძლება, იმიტომ რომ დრო აღარ დაგვაქვს. რეპლიკა. გიგალაბარტყავ, არ სამთავრობო ორგანიზაცია, არ პულ დემოკრატიული ცენტრი.
მე მინდა პირველ რიგში მოვიგონო იუნკერები, რომელიც აკ დაბახმელას თანხლოს მიურა დაიცა და მოკლედ ვიტყვი რა, არ ამგონია დღევანდელი ხელისუფლების ეს მამებლური პოლიტიკა ამბიჭებს მოწონებოდათ რა და ჩვენც იმათ შთამომავლები ვარ და ახალგაზრდებია. გასაგებია თქვენ მოსაზრება, უღმესი მადლობა. ძალიან კრიტიკულები. უღმესი მადლობა, პირველ რიგში სოსო ვახტანგიშვილთან იყო შეკითხვა და იმ ადამიანებს აუცილებლად მივცემ, გიაკობახიძე, ნიკარურუა, ვისთანაც იყო შეკითხვები. რომ მოგეცეთ საშუალება გასეთ პასუხით, რომ ეწურება მოკლედ დავიწყეთ. მე ვერაფრის დიდებით ვერ ახმები ბატონ ნიკას რომ 2008 წლის ომის დროს ან 2008 წლის ომამდე საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ არ დაუშვა შეცდომები. მე შემიძლია რამოდენიმე მათგანი დავასახელო, მაგალითად სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციასთან ახალგორის მიერთება. რის საფუძველზეც იურიდიულად დღეს იქდგანა რუსი სამხედროები. ეს პირველი. ამავე დროს ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ მიხეილ სააკაშვილს ყველა საერთაშორისო ლიდერი აფრთხილებდა რომ მაქსიმალურად თავი შეეკავებინა ემოციური გადაწყვეტილებებისაგან. და კერძო საუბარში კიდევ უფრო შორს მიდიოდნენ და პირდაპირ უგზავნობდნენ რაიმე სახის სამხედრო გადაადგილებების. და რა შეეხება თქვენს მიმართ გასულ შეკითხვას? მე მოსაწრებ ეგეკნება საშუალება მე გააგზელე და მე დამეშეკითხა და გიპასუხე. ეგე ორი. მესამე, რა შეეხება ფორმატის შეცვლას? ძალიან კარგად გვახსოვს ყველას იაკუბაშვილის ცინიკური დამოკიდებულება იმ მოლაპარაკებების ფორმატთან დაკავშირებით, როდესაც ჩვენ ეგრეთ წოდებული ესკაკა, ანუ შერეული საკონტროლო კომისია, როდესაც ჩვენ დაახლოებით 500 კაცამდე ყავდა უშუალოდ ქალაქ ცხინვალში დისლოცირებული ქართული სამშვიდობო ძალები და იაკობ და ქართველი სარდლის გარეშე ვერცერთი ძიმე ტექნიკა ვერ გადაადგილდებოდა ცხინვალში მისი თანხმობის გარეშე და შეკუმილებს. ბატონო, ძალიან შორს ამიყვანს. მე ამდენი დრო არ მაქვს, მე ვაპატიეთ. მაშინ უნდა გაგცეთ ნიკამ პასუხი. რა თქმა უნდა. ვამთავრებთ. თქვენ შემოსვლენთ უფრო მეტ დროს დავკარგავთ. და ძალიან ცინიკური დამოკიდებულება ამ ფორმატისადმი რომ კაკა მაკა ეს კაკა მოკდა და ეხლა უნდა მივიღოთ ახალი ფორმატი და როდესაც აი ეს ფორმატი დაირღვა ქართული მხარის მხრიდან და ახალზე არ წამოვიდა ის სამი მხარე, რომელიც ეს კაკასთანა მონაწილე იყო. მივიღეთ ის, რომ დიპლომატიური მოლაპარაკებები საერთოდ გაწყდა. და ფორმატებზე რა ხან არის საუბარი, ბატონო სოსო? ტარასინი აბაშიძის შეხვედრა გადაიდო, მიზეზი თუ იცით თქვენ, რატომ გადაიდო? ნახეთ 2008 წლის ომის. თქვენ ხო ბოდიში თქვენი ბატონო სოსო, ხო? დიახ. თქვენის არა გაქვთ ნანახი უშროების საბჭოში არის ეს დოკუმენტი, რომელიც აი ქრონოლოგიას მოვლენების მთლიანად აღწერს, დაწყებული სადღაც 2007 წლიდან. ყოველ კვირას ხდებოდა პროვოკაცია, რომლის იგნორირება რაღაც მომენტში უკვე იყო შეუძლებელი უბრალოდ. ეს მოხდა 2008 წლის აგვისტოში, უკვე ბოლოს, როცა პასუხი გაეცა ამ პროვოკაციებს. რაც შეეხება სიტყვა ცინიკურს, გირჩევდით, რომ უცხო ენათა ლექსიკონს ჩაგეხედა და სწორი მნიშვნელობა გაგეგოთ ცინიკურის. ეს ცინიკურს სასაცილოობასთან და დამცინაობასთან კავშირი არ აქვს. ეს მეგობრული რჩევა, ერთი წუთით უპასუხებ ამ ყმაწვილს ბურჯანაძის კავშირიდან. მეც დამრჩაჯობა. რუიდან ვერ მოვასწრებთ ამდენს. რუიდან 11-ამდე თუ 10-ამდე ალბათ უფრო ვიყავი ამერიკის შეერთებული შტატებიდან საქართველოსკენ მომავალ გრძელ და ბევრი გადაჯდომის შემთხვევ არსებულ გარემოებებში, იმიტომ რომ პირდაპირ ფრენები არ იყო და ჩამოვედი ბოლოს მანქანიდან აზერბაიჯანით. და საზღვაო გადავკვეთეთ და ჩამოვედი თბილისში 10-ში, იმის მერე რაც თქვენი ლიდერი წავიდა ოპოზიციაში, ასე ვთქვათ, მისმა მეუღლემ, რომელიც ამ დროს იყო საზღვრის დაცვის დეპარტამენტი, უტიფრად იცრუა და ჩაწერა, რომ რურუამ გადაკვეთა საზღვარი. ოღონდ არ მიუთითა რომელ მიმართულებით გადავკვეთე. ჩამოვედი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ნუ მე მეტი პასუხი ამას არ ჭირდება, რას ვაკეთებდი? ვაკეთებდი იმას დაგაკმაყოფილად ამ პასუხმა. კარგით. რა ჩამოხვედით ამერიკის შეერთებული შტატებიდან? თუ ვერ შევალ რამ დიალოგში რა ვაკეთებდი? ხო, ეხლა გასაგებია, პირველ რიგში თქვენ პირადად რა გააკეთეთ? ერთი და მეორე ის, რას ვაკეთებდი? ვაკეთებდი იმ დროს ვიყავი პარლამენტის წევრი და თავდაცვითი უშრობის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე და ყოველას უცხოელ დიპლომატს თუ ადამიანს ვინც ჩარეულიყო პირდაპირ ამ პროცესში მაქსიმალურად ვაგებინებდით ყველა დონეზე, რომ ეს ამბავი გვეახლოვდება და სხვათა შორის ისე კი არ იყო, როგორც თქვენ ამბობთ, საქართველოს მთელი ხელისუფლება, ვისაც ამ მიუწვდებოდა ხმა, თავის დონეზე აფრთხილებდა ამერიკელებს ცალკე, ნატოელებს ცალკე, ევროპელებს ცალკე, რომ ეს ამბავი მოდის. ამის არჯეროდაც არცერთ დასავლელ ლიდერს. მადლობა. მიუხედავად იმისა, რომ კონდი რაისის აკყოფნის შემთხვევაში ცეკა ბოდიშს 6 სამხედრო თვითმფრინავი შემოვიდა საქართველოს ტერიტორიაზე. ასე რომ ფაქტები გადავამოწმოთ, ეს დევს
უშროების საბჭოში ქრონოლოგია და ძალიან ხთოდ გაეცა. მადლობა. ხალხი დავიკითხოთ მაგას. აი გითხე. დიახ, ერთი წუთით, ბატონ გიორგი, ერთი წუთით, ბატონ გიას. მე პირველში მინდა ვთქვა, რომ ძალიან კარგი ჩართვა იყო ახალგაზრდა კაცის, რომელიც ჩემგან ხელმოშრისის და იმ ჩამონათვაში, რომელიც მე გავაკეთე და ჩამონათვალი ყველამ გააკეთა, როგორ უნდა ვიპოვოთ გამოსავალი ამ რთული კრიზისიდან. ყველას უნდა გვეთქვა აუცილებლად აფხაზები და რუსები და მათთან უშუალო ურთიერთობები და დიდი მადლობა ამ ჩართვისთვის. ეხლა რაც შეეხება იმ კითხვას, ამ კითხვაზე ბევრჯერ გაეცა პასუხი, მაგრამ მე პოლიტიკოსი ვარ და ვალდებული ვარ, რომ ყოველთვის კიდევ დამატებით გავცეხონ პასუხი. ალბათონა ნინო ბურჯანაძე მაჩვენა რა შინაარსის და რა მიმართულების უნდა იყოს პრობლემის გადაწყვეტის, ვთქვათ, თემა. აქ ლაპარაკი იყო იმაზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ ეს არის მხოლოდ მოლაპარაკების გზით შეიძლება მოგვარდეს და ამ რომ გასაღები, ერთ-ერთი გასაღები უფრო სწორად პრობლემის არის იმ ადამიანის ხელში, რომელიც რუსეთის ხელისუფალია. რა თქმა უნდა, ეს გასაღები არის ქართველი ხელისუფლების ხელში და ასევე დასავლელი პარტნიორების ხელში. ახლა რაც შეეხება ესა ჩემ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, მე გთხოვეთ წერა ჩართვა. მე მთლიანად არ ვეთანხმები, ნაწილობრივ ვეთანხმები პროფესორ ბატონ მიალიკოს და ბატონ გიორგის შეფასებას იმასთან დაკავშირებით, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ თავისი პოლიტიკით კრახი განიცადა და მე უფრო ზაფრი დამოკიდებულება მაქვს ბატონ გიორგი და ბატონ მიალიკო. კერძოდ რა მაქვს ხედველობაში? მე ვთვლი, რომ ეს არისო შეცდომებით ჩავარდნილი პოლიტიკა. ესე იგი, წინასწარ განზრახული და შეგნებული ნაბიჯებით აქამდე მიყვანილი პოლიტიკა, მე შემეძლია ჩამოდავთვალე გავაკეთო იმისა, რა იწვევს საფუძვლიანი ეჭვს და უბრალოდ ერთ ფრაზას ვიტყვი. აუცილებლად უნდა იქნას გამოძიებული 2008 წლის და მისი წინა პერიოდის მოვლენები იმისათვის, რომ განისაზღვროს პასუხისგებლობა. ბოლოსკენ მე მინდა ეკადა, მე მინდა ვთქვა, გამოძიება საშუალება პოლიტიკა არ არის ეკა. როდესაც ჩვენ რუს ვეძახით პირ დაუბანელს და აი ესეთი მიმართულებით ლილი პუტინს და ესეთი განცხადება, ეს არის პოლიტიკოსების სისუსტე, რომ მათ არიციან რა უნდა გააკეთონ. დღეს ჩვენ ვართ დამოუკიდებელი სახელმწიფო, ტერიტორია არის ოკუპირებული და ჩვენი ამოცანა არის ამ დამოუკიდებელი სახელმწიფოს პოლიტიკოსებმა პოლიტიკური გზებით მოახერხოთ იმ პრობლემების გადაწყვეტა, რომელიც ჩვენ წინაშე დგას და არ უნდა ვიждდეთ და არ უნდა გაუხდეთ შოპრებად, არ უნდა გაუხდეთ შოპრებად რუს დამპყრობლებს, როგორც მოიქცა ეს გივითარგამაძე და როგორც მოიქცა ეს გოროზია 2008 წელს. დიდი მადლობა ბატონ შოთა. პარტიის სურათი გვაქვს. ერთი არის შემდეგი, რომ 200 წლის განმავლობაში საქართველოს ეს პრობლემა ვერ გადაწყვიტა, ყავდა ისეთი ლიდერები, რომელიც ყველაფერს თმობდა და აქაც არიან ესეთი ლიდერები, ყავდა ისეთი, რომელიც პრინციპული იყო. მეტიც, რუსეთის გარშემო არ არსებობს სახელმწიფო, რომელმაც ეს პრობლემები გადაწყვიტა ერთ-ერთზე. ამიტომ ამის ამოხსნა არსებობს მხოლოდ საერთაშორისო ორგანიზაციების დონეზე. რაც შეეხება ერგნეთის ბაზრობას. ერგნეთის ბაზრობა სახელმწიფოს 200 მილიონი უჯდებოდა და კრიმინალზე აგებული პოლიტიკით მართვა ქვეყნის არ შეიძლება. რაც შეეხება აფხაზებს და ოსებს. აფხაზეთში ჩვენ ქონდა პრაქტიკულად აპარტეიდული მდგომარეობა. ცხინვალის რეგიონში ოსებს გაცილებით უკეთესი მდგომარეობა ჰქონდა ვიდრე ჩრდილოეთ ოსეთში, მაგრამ მათ უნდოდა შეერთება თავიდან რუსეთთან და არ უნდოდა თავისი პირობები. ანუ პრობლემა იყო რუსეთში და არა ცხინვალში მცხოვრები ოსებთან და არა აფხაზეთში მცხოვრები აფხაზებთან და ზოგადად ადამიანი, რომელმაც დროშა ააფრიალა რაიხსტაგზე, ქანთარია ის იყო დევნილი. დევნილი იყო და ვერ დაასაფლავებს სოხუმში და დაასაფლავებს ალენჯიხაში. და ესეთ სიტუაციაში ამ მემორიალის გახსნის დროს პუტინის გვერდზე რო დგეხა, რომელიც ლაპარაკობს, რომ საბჭოთა კავშირის დაშლა ეს იყო გეოპოლიტიკური კატასტროფა, ეს არის წარმოუდგენელი რამ და ამდაგვარი რამ საქართველოს. ძალიან დიდი გოდიშვილი ბატონებო, მე უკვე არა დრო აღარ დაგჩა, ამიტომ ბატონი თენგიზი და ბატონი გიორგი ორი წინა დადება, ბატონი გიორგი და ბატონი თენგიზი იქნება ბოლო, ვინც შეაჯამებს ამას ყველაფერს. ბატონ ლურუას უკვე დრო აღარ მაქვს და უკვე მარტივებს. მაპატიეთ. ჩვენ ხომ მე რაღაცა აღმოაჩინეთ რაღაც უსა. ბატონ გიორგი, თუ რამის მაქვს? უბრალოდ ერთი პატარა სურათი მინდა დავუხატო ივანე ღვთისმეტყველის გამოცხადებიდან, რომელიც იყო ქრისტეს საყვარელი მოკლედ, რომელსაც ქრისტემ ჯვარედან მოთხრა, შენ მოულდე და ჩემს, აი ესეთი ნაწარმოები არ სულდა. მე მიყვეს, რომ ეკლესია დღემდე მას არ აღიარებს ბოლომდე. აი ეს არის შესანიშნავი სურათი, სატანა, სოდომე და გომორა, ხო? დიახ. დიახ და ეს სატანა სხვა შეს რამდენიმე სახიანი ერთი თავარია და დანიშნებ მის გარშემო დაფრენა. მე ეკლესიის მამები,
მიმართან ლოცვებში თუ როგორ იესო ქრისტე ჩამოდის ის და ბატკნის სახეს იღებს მახვილით ხელში. აი თქვენი სიტუაცია გარეხა რა. თქვენ აბსოლუტ დამნაშავე ხართ ცხინვალის ომში ყველა. გასაგებია თქვენი მოსაზრება, მადლობა ბატონ თენგიზ. ისეთ რა გააკეთეთ? უნდა დავასრულოთ. აღიენი ცინის ის არ შეასრულეთ აი ესეთი პოსტულატი რომ ნუ მონაწილეობ ციცრუში. კარგი, დიდი მადლობა ბატონო. თქვენ მონაწილეობთ ყველა ამ სააკაშვილის გარშემო ციცრუში. ბატონო გიორგი, თქვენ ამ წუთას დიდი ბოდიში ღვთისმეტყველებითაც თუ იყავით დაგავებული, არ ვიცოდი, მაგრამ აშკარად ძალიან ცუდი როა. აი მანგელოზები დაფრინავ და არაფერი რეალობასთან მაბადიეთ, მაგრამ კავშირი არ აქვს. ბატონო თენგიზ, ევროატლანტიკის. მე გითხარი, ვისი დაწერილია? არის თუ არა? გასაგებია, ვისი დაწერილია, მაგრამ თქვენ ამის ციტირება არ დავასრულო გადაცემა. აბსოლუტურად აბსურდული მაგალითი მოყვათ. რა შუაშია? მერე ბოლარ ეგა ბოლარ მათქენეთ იქ როცა ეს ცატანა დამარხეს ამათ ხო ამ ანგელოზმა მერე მოვიდა თეთრებში ჩასული ბევრი ხალხი და დაამტორო და იოანე ეკითხება ერთ-ერთ მამას ვინ არიან ესენი ესენი არიან ვისაც შიოდათ წყუროდათ და აწი აღარ მოშივდება და აღარ მოწუდება ეს ხალხმა გაგისტურა მადლობთ ბატონ გიორგი და ვისაც შიოდა და წყუროდა კარგით რა თქვენ ორი სიტყვა ბატონი თქვენ გაგისტუმრა დიდი ხანია უკვე ბოდიშვილი როდესაც ვლაპარაკობ რაც საბჭოთა ატლანტიკურ ინტეგრაციას ხო მელიტას აღარ წარმოადგენს კი აი ეგრე ლაპარაკობ კარცკარა ლაპარაკობ კარცკარა არა დასრულება უნდა ვასრულებ გადაცემას რა ბოდიშ ვიხდი ბატონ გიორგი ერთი წუთი უნდა გაჩვენე არა უნდა გაჩვენე გადაჩვენე რაღაცა გავჩვენე ეგრე ბოდიშ ეხავ მეც ბოდიშს ვიხდი ბოდიშს ვიხდი ნამდვილად ბატონო თენგიზ გისმენთ ჩემ კითხვაზე პასუხი და უნდა დავასრულო გადაცემა ბატონო მინდა გითხრათ რომ ერთადერთი გამოსავალი არის სწორედ სტრაფა დასავლეთისაკენ ორ რამეს ვიტყვი რა პირველი დასავლეთში ინტეგრაცია როგორც ევროკავშირში ასევე ნატოში ნიშნავს იმას რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არ დაზიანდება და ყოველგვარი საუბარი იმაზე რომ ამან შეიძლება ტერიტორიები ნატოს და ემის სანაცვლოდ არის აბსოლუტური მითი და მეორე დასავლეთისაკენ სწრაფვა არ გამორიცხავს იმას რომ ვისაუბროთ რუსეთის ფედერაციასთან ამის ყველაზე ნათელი მაგალითი არის ბალტიის ქვეყნები ეს არ ნიშნავს იმას რომ დავრჩეთ ერთიერთზე რეჟიმში საუბარი არის იმაზე როგორ გამოვიყენოთ ეს საერთაშორისო არენაზე ამისკენ არაერთი მიმართება არაერთი მოწოდება იყო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებიდან ჩვენ შეიძლება ეხლა კონკრეტულ მომენტში მოგვიწევს რაღაც რაღაცების მოთმენა მაგრამ კიდევ ერთხელ ვიცახი რა სტრატეგიული მოთმენება არის რამაც შეიძლება იქამდე მიგვიყვანოს მადლობთ ბატონ თენგიზ დიდი მადლობა ყველას მადლობა აუდიტორიას გადაცემის დრო ამოიწურა დასრულებულია ჩვენი დღევანდელი გადაცემა ერთმანეთს უკვე შევხვდებით შემდეგ კვირას 4 შაბათს ისევ 22 საათზე არ ნაკლებ საინტერესო თემებითა და სტუმრებით ნახვამდის გემშვიდობებით.